სახელითა მამისაითა და ძისაითა და წყვითისა სულისაითა. როგორც მოსალოდნელი იყო მარტი, რომელიც გვითბობდა თითქოს დღეს, ლამის 24 გრადუსამდე ავიდა ტემპერატურა, მოულოდნელად გაგიჟდა და ჩამოვარდა ისევ სიცივე. თევში მოტოვა, აქ ქარი ქრის, საგმოდ ვარცოფიანი წვიმებია მოსალოდნელი და ასე შემდეგ. ზედმიწევნით დაემსგავსა მარს დღევანდელი კაცობრიობა თავისი სიგიჟმაშით არაერთხელ აღვინიშნავს. მაგრამ ამ წუთას როგორ იყო დაუჯდომელი შანს. გარეთ აღრენილი და დაღვრემილი ამინდია, ქარის ქრის სუსხით შემოიპარა, ტაძარში კი სიმკვდროვე იყო. ყოველ შემთხვევაში მე ასე განვიცდიდი ჩემს სულში. ღუმელი ხუღუნებს, ლოცვა აღევლინება და ქრისტიანი გული ვარდება სინანულში. ეს სხვაგვარი სევდაა. საერთოდ წმინდა მამები სევდასაც განასხვავებენ. არის სევდა მოგრილი მიწიერი ამაო საქმეებში წარმატებლობის გამო, რაღაცას რომ ვერ მიაღწიე, რაღაცა ვერ მოიპოვე. ნივთიერზეა ძირითადში, რა თქმა უნდა, ლაპარაკი ან კარიერაზე, ან შემოსავალზე და ასე შემდეგ. დღე და ღამს უნავს ადამიანი და მერმე მოდის სიკვდილი და სრულიად მოუმზადებელი ხდება ამ იდუმალებას, რომელსაც ადამიანი სიკვდილს ეძახის, ხოლო ქრისტიანი გარდაცვალებას, რადგან სიკვდილი სიცოცხლეში, რაც ვიტყვანს, არ სრულდება. არის სხვაგვარი სევდაც, როგორც მერჩემოსილი მამები გვასწავლენ. ეს არის სევდა, რომელიც თითქოს იმანენტურად გამოვიტანეთ 60-დან, პირველ მშობელთა სახით, რომლებიც ენით აუწერელ და გამოუთქმელ ნეტარებასა და სიხარულს ეძლეოდნენ, რისი წყაროს ღმერთთან სიახლოვე იყო და მერმე გაუცხოდნენ, რა მისგან დაჰკარგეს ნეტარების 60. და დღეინდელად დღემდის მიმოეხეტება კაცთა მოთქმა დედამიწაზე გამოიტანა რა ამ სევდასთან ერთად 60-ის მოგონება რომ ქვია სხვაგვარად, ასევე გამოიტანა რა ერთგვარი უნარი რომ ესწრაფოდეს ნეტარებას. ჯერ კიდევ დიდი ფილოსოფოსი არისტოტელი ამბობდა, რომ ნეტარებისაკენ სწრაფვა ჩადებულია ყველა ადამიანში, მაგრამ ისე გაუკუღმართა ადამიანი მისი შეხედულებები, მსოფლმხედველობა, წარმოდგენები, რომ ხშირად გარყვნილებას სიყვარულს უწოდებს და სიხარულის წყაროს. ჩვენი სიხარული კი როგორც მოციქული და მოქალაქობა, როგორც მოციქული პავლე ამბობს, დაბარკულია ცათაშინა. დიახ, 60-ისეული რემინისცენციების ბუნდოვანი შორეული მოგონებები გულისა და სულის სიღრმეში გვიღვივებს სურვილს, დავტოვოთ ამავე წუთის სოფელი ყველა თავისი შფოთიანი საზრუნავებით და მივეწებოთ ზეცას. ვისაც ზეცისაკენ სწრაფვა არ აქვს, ამბობენ ერთხმად წმინდა მამები და მათ შორის ამას ხშირად იმეორებდა ჩვენი მამა გაბრიელი, არსუ დიდი ხნის წინ განდიდებული, ის უკვე დაღუპული ადამიანია. იობის წინში ხშირად გვიხსენებია, რაც ჩინებულად, პოეტურად, ლაკონურად და ღრმად არის ნათქვამი ადამიანის რაობაზე, რატომ შექმნა ღმერთმა ადამიანი, როგორც ის არის. ადამიანი იბადება, არათა ნაპერწკალივით ზეცას ესწრაფდეს. აი ამ ზეციურ სწრაფვაში, სულიერ ამაღლებაში შეგვეწევა სწორედ მადლის სული წმინდისა, რომელიც უხვად დააბრძვა ქრისტე მაცხვარმა თავისი მხსთელი ნებებით მოგვიპოვა რა კაცთა მოდგმას თავის წმინდა ეკლესიას. დღევანდელი დღეს თუ გნებავს, არ დაგიმალავთ. ამგვარი შინაგანი განცდებით ვიყავრა სახლში ეს 2-ოდე დღე და ვიყავი უფალთა, იმიტომ რომ ქრისტიანი ყოველთვის უფალთა უნდა იყოს. კერძოდ თარგმნიდი პარაკლისებს დაუშვებთ, აი მაგალითად ნეტარი ისიქიოსის არაჩვეულებრივი მოკლე და ღრმააზროვანი სიტყვა ვთარგმნე შესახებ აღდგომისა. თუ ღმერთმა მშვიდობით და ცოცხლებით მსურს ჩემს ბრელს და აქ მოსულებს, ეს სულიერი ამბროზია გაუზიარო. ესევე გუშინ ვთარგმნე ნეტარი ავგუსტინეს მოკლე და ასევე ღრმააზროვანი სიტყვა, რომელიც შეეხება კვირაცხოვლობას. ესეც მინდა ჩემს სულიერ შვილებს და ამ ბრელს აქ უხად სტუმრებიც მოდიან გაუზიარო. გარდა მაგისა მხედველობაში მქონდა ის, რომ კვირაცხოვლობას ადგილობრივი ტრადიციით ჩვენთან ამრეულში ხსენება არის ერთ-ერთი ხატისა, ყოლაწმინდა ღვთისმშობელი მარიამის ერთ-ერთი ხატისა, რომელიც აღდგომის ტაძრის ეზოში აღმართული ნიში. ნუ მტირმე დედაო, რაც ეფუძნება ამ ხატის შექმნა
ეფუძნება წმინდა გარდამოცემას, რომ აღადგარა მკვდრეთით ქრისტე მაცხოვარი პირველ ყოვლისა ეჩვენა თავის ყოვლადწმინდა დედას და მერმე და მერმე ეჩვენა უკვე მარიამ მაგდალელას, პეტრეს, იაკობს და ესე შემდეგ, როგორც არის გადმოცემული წმინდა სახარებაში. და წმინდა გარდამოცემას ისეთივე ავტორიტეტი აქვს ეკლესიაში, როგორც თავად წმინდა სახარებას. აი ამ ხატის დღესასწაული გეპატიშებით აქედანვე, თუ მშვიდობით გადავცურეთ დიდ მარხვის ეს შფოთვარე პერიოდი. შფოთვარე მარხვის გამო კი არ არის, სინამდვილეში მარხვის დროს პირიქით ნევი ყუდდება, ძალიან მძიმე და საზარელი მოვლენები გველოდება. რისი კონტურებიც უკვე იხატება. აი მაგალითად ევროკრატია დაიქადნა, რომ საქართველოსთან დაიწყებს ჭკუის სწავლება სურჩი ქვეყნების და ერების და ეს ჟურნალი არის სირია. ის რაც იქ მოხდა, რომ ასადის ხელისუფლება შეიცვალა, რომელიც პუტინთან იყო დაახლოებული, რომლის დასუსტების თვითმიზანი აქვს ევროპელებს და რაც მიიღებენ თქვენ კარგად ნახავთ. ჩვენ ეს უკვე ვიცით წმინდა წინასწარმეტყველთა წიგნებიდან, სადაც ესე იგი მათი დიდი დახმარებით და ფინანსური პირველ ყოვლისა მოხდა დანხობა ხელი მოვიდა ყველაზე ერთ-ერთი რეაქციული მუსულმანური ძალა, რომლებაც აგერ ამ დღეებში უკვე 1500-ზე მეტი ქრისტიანი ამოხოცეს გაუსამართლებლად. ქუჩებში ხვრედნენ ბავშვებს, ქალებს, კაცებს, ყველას განურჩევნად. აი ეს არის შედეგი ევროკრატიული აგრესიისა. იგივე სურთ საქართველოში. მაგრამ გასულ კვირას მე მშვიდად და წყნარად ვუთხარე. ამათ შეიძლება წმინდა წერილი არ იციან და წმინდა მამათა წინასწარმეტყველებები არ წაუკითხავთ. მაგრამ ერთი რამ მაინც უნდა იცოდნენ, ვისი განადგურება სურს, ვინ არის ის. ჩვენი ისტორია გადაფუცლონ. ჩვენი მამულისა და მამულის სარწმუნოებისათვის ვიბრძოდით საუკუნეების, ათეული საუკუნეების განმავლობაში. და მაგალითად მოვიყვანე ხორბლის სულ რაღაც 17-18 ჯიში არსებობს, რაც კაცობრიობაა. აქედან 9-11 ქართველების გამოყვანილია. არის ესეთი ჯიში და რატომ შეიქმნა ესეთი ჯიში, იმიტომ რომ სულ ომში ვიყავით. გადაივლიდა ლაშქარი ყანაზე და ისე ფეხზე დგებოდა ყანა, რომ შიმშილით არ დახოცილიყვნენ, არც მეობრები, არც მშვიდობიანი მოსად და ასე შემდეგ. აწევკებაში ყავდა. არაერთი მტერ-დუშმანი გადადიოდა საქართველოზე. ზოგი მათგანის ენები მკვდარია და სახელმწიფოები აღარ არსებობს, აღარ იმპერიებზე, ვინც გადაიარეს. ღვთისმადლით, ღვთისმშობლის საფარველ ქვეშ, მისი ფრთების ქვეშ საქართველო არის და იქნება მიქრისტეს მოსვლამდე. და ეს დამარხული ენა, ანუ ტომი იქნება მამხილებელი განკითხვის დღეს აი ამ დიდიერებისა ბრჭყალებში დიდი რითი არიან აბერთი მითხარით. არაფრით არანაკლები თუ მეტი არა არც დამწერლობა გვაქვს. სამი დამწერლობა გვაქვს, აგერ მეოთხე კოლხური აღმოაჩინეს კიდევ. უდიდესი კულტურა, არქიტექტურა, ხატწერა, ჩვენი სკოლა არა თუ ქართული სვანური სკოლას კი არსებობს ხატწერისა, ცალკე კუთხეებში იყო. და ასე შემდეგ, რომელი ერთი ჩამოვთვალო. რითი გვექადიან. რას აკეთებენ? კულტურულ ცნობიერების დონეზე გვანადგურებენ, სარწმუნოებრივად. ცნობილმა მასონმა ბჟეზინსკიმ ხო თქვა ორი ამერიკელი პრეზიდენტს რჩეველმა, როცა რუსული იმპერია მათი აზრით დაანგრიეს და თურმე კაშეი აღსდა ისევ. ყუდრეთით როგორ ჩანს, ეს რუსული იმპერია. ახლა მისი დასუსტება უნდა. ჩვენ დავანგრიეთ რა რუსული იმპერია, დაგვრჩა მხოლოდ ერთი წინააღმდეგობა, ეს არის მართლმადიდებელი ეკლესია. იმიტომ რომ თუ მართლმადიდებლური ცნობიერება ადამიანებს მოусმეს, ჭეშმარიტი რწმენა შემოქმედ ღმერთში, რაღა უნდა ჩვენს გადაგვარებას და განადგურებას და მიმდინარეობს კიდეც გადაგვარა, აი რამდენი გადაგვარებულია, კუჩებში დაწანწალებენ მეოთხე თვია უკვე. ცოტა ფული შემოაკლდათ, მაგრამ არ ინერვიულობთ. ისინი ამ ფულებს გამონახავენ. ზოგი ფულის მამონასი, ზოგი ქრისტე მაცხოვრისა. და როგორც ჩვენ წინაპრებს სულიად მოწამეობის კვალზე, ქრისტებრ, რომელიც ემნოდა ეწამა ჩვენისა ცხოვრებისათვის და უმაღლესი სიყვარული გამოსახდა. არ მარტო ერთგზის ემნოდა ეწამა, ყოველ ლიტურგიაში უსისხლო მსხვერპლით შეიწირება და ყოველ ლიტურგიაში დაასდვარა სულითვისი ჩვენთვის წყემსმან კეთილმა. ყოველ ლიტურგიაში თავის ყოვლადწმინდა ხორცსა და სისხლს აქვს თავაზობს, რომელიც ეხლა მეცნიერებმა როცა დაწინაურდა მეცნიერება და სამედიცინო მათ შორის ექსპერტიზა ჩაუტარეს რამდენჯერმე წმინდა ზიარებას და რა აღმოჩნდა, თუ ეს ადამიანის სხეულია, რომელსაც ქრისტიანები ვიღებთ, რა ნაწილია ამ სხეულის? გულის ქსოვილი აღმოჩნდა. მეტი რა გითხრათ საყვარელო. დაუჯერებელი სიყვარული შემოქმედი ღმერთსა თავისი ქმნილების, ვიხედავ რომ
გასაოცრად ვარისხებთ უფალს, ჩვენი უკანასკნელი ცოდვები და თავად ღმერთს გამოუცხადეთ ნებროთივით თანამედროვე კაცობრიობამ ომი. კონკრეტული მაგალითებს მოყვან ჩემი ამაზე არაერთხელ გითხოვს, ამჯერად აღარ შევჩერდები. დღეს სურს თქვენ სარწმუნოებასთან მოვისაუბრო შესახებ იმისა, რატომ უშვებს ღმერთი ომებს, დიდს თუ პატარას. კერძოდ, რატომ არის ომი მაგალითად რუსეთ-უკრაინისა, ასევე მაგალითად ისრაელ-ღაზისა, უпроსტოდ ისრაელი არის მოძალადე. ეხლა ესენი თუ იტყვიან, რომ ჩვენი ბიბლიური მიწებია, უძველესი მიწები, ასე თუ დავიწყეთ ლაპარაკი, ყველას ვიღაცის მიწები აქვს მიტაცებული. ჩვენ საქმეს ვინ გაარჩევს? დავოკლარჯეთი რომ დავკარგეთ. სოჭის ოლქი, რომელიც აღარც იციან ბავშვებმა, ჩვენმა შვილებმა, შვილიშვილებმა, მეტად რომ ეს არის საქართველოს სინამდვილეში, რომელსაც უკლებლივ დააბრუნებს რუსეთი, როცა დიდი რუსეთი პატარა საქართველოს მუხლებზე დაუდგება. ეგ დღეც მოვა. გულახდილად რომ გითხრათ. ამისთვის საჭიროა ნელ-ნელა საქართველოში გაიღვიძოს და განივრცოს სხვა სიკეთესთან ერთად მონარქიის იდეა. მამა გაბრიელი რომ გაკერიათ სულ პირზე, მამა გაბრიელის ერთ-ერთი ბოლო წინასწარმეტყველა ამაში პირადად მე ვიყავი ამის მსმენელი. 3 საათნახევარი ლაპარაკობდა თითქმის ბოლო ჟამის, არც მიკითხია. თავად დაიწყო. მაგრამ როგორც თვისკაცმა იცოდა რომ მალე გავიდოდა ამ სოფლიდან და ეს სიტყვაც უნდა დაებო და არა მარტო ჩემთვის უკრავს, რა თქმა უნდა. თუ როგორ აღსგებოდა მონარქიის ქვეშ ნიკოფსიდან დარუბანდამდე საქართველო. რაც იქნებოდა ნონსენსი, კურიოზი, გაუგებარი რამ, საერთო მსოფლიო მოვლენების კონტექსტში, მაგრამ შეუძლებელი კაცთაგან ყოველივე შესაძლებელია თვისამიერ. თავის დროზე ეს ასეც მოხდება. იმ გაგებით არა, რომ არიქა შევარჩიოთ, ვინ არის პირდაპირ ხაზის წარმომადგენელი ბაგრატიოთა შტოში და დავიწყოთ მის, ეს ასე არ მოხდება სინამდვილეში. ღმერთი უყურებს არა გარეგან ადამიანს, არამედ შინაგან კაცს. თავისი გულის კაცს გამოირჩევს ბოლო მსოფლიო კატაკლიზმების და ომების დროს, როგორც თქვა იპოლიტე რომაელის და ერთ მამის წინასწარმეტყველებებში ვკითხულობთ მეფეებს. საბერძნეთში ვინ იქნება? ის იქნება მეფის შთამომავალი, მაგრამ იქნება სრულიად უსახელო და უგვანი ერთი შეხედვით. კონსტანტინოპოლის გარეუბაში რომელიღაც ხოხში მიუთითებს ღმერთი. თან ეს როგორ მოხდება? ერთსა და ორს კი არ ეჩვენება. ხმა იქნება ზეციდან ბერძენთა გასაგონად. თქვენი მეფე არის ეს. მოძებნიან თავიანთ მეფეს გადაკარულში პირდაპირ გაგებით ვამბობ, გამოიყვანენ და დასვამენ საყდარზე. და ისეთი ძლიერი პიროვნება იქნება ეს მართლმადიდებელი მეფე, რომ თვით ანტიქრისტეს წინააღმდეგ იბრძოლა და ჩინეთს შეებრძოლება. გაგეღიმება პატარა საბერძნეთი დაკნინებული და ამხელა ჩინეთი, რომელიც ძალას იკრებს ყველა გაგებით. ასევე რუსეთშიც არის წინასწარმეტყველება, მაგრამ იქ თურმეობით არის ლაპარაკი. არა უეჭველად. ეს არის არა აუცილებლობა, არამედ სავარაუდო რამ თუ რუსი ხალხი თავის ცოდვებს შეიგრძნობს და შეინანებს მათაც ეყოლებათ მილონცხებული მეფე, რომელიც დედის ხაზით იქნება ბაგრატიონი. საქართველოზე არა ნათქვამი თუ ეს მოხდება, ის მოხდება. მეფე ეყოლება საქართველოს ბოლო შანსს. და რა თქმა უნდა დღევანდელ დონეზე ადამიანებს გონიათ ქართველებზე ბატონყმობა უნდა დაბრუნდეს, სულაც არ ნიშნავს ეს ბატონყმობას. თავის დროზე ყველაფერი იქნება იჩქარე ნელა. დღეს რომ მეფე მოვიდეს, გილიოტინაში გააყოფინებენ თავს. დრაზე აქვს რომ მოვიდეს. ამხელა ცოდვას დაიდებენ. აგერ რუსეთმა საკუთარი მეფე გაწირა თავისი ოჯახი და რასიმკის დღეინდელად დღემდის. რა დღეშია? ეს ასე არ არის, რომ უბრალოდ ცოდვა რომელიღაც ესეც მინდა გითხრათ, აი ჩვენ ძალიან ახლოს აქ იყო ნიკოლოზ მეორის საფლავი. არავის არ დაუხრეთია მისი დახვრიტეს მათი ორებულები. იოსებ ჯუღაშვილის დიდი მეცადინეობით და მაშინ ძნელი იყო, არ იყო ხელისუფლების სათავეში. ისინი მთელი ოჯახი ჩამოყვანილი იყვნენ საქართველოში. ეს მათაც ისურვეს. მათ უწყოდნენ, როგორც ღვთისმოსავება, რომ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა არის. დანარჩენზე ბევრი ვილაპარაკია წიგნის გამოგვიცია, ამჯერად თავს აღარ შეგაწყეთ. საშინელი მოვლენებია მოსალოდნელი ომების სახით. ამაზეც არაერთხელ გვითხოვს და მხოლოდ დღევანდელი დაუჯდომელი შენ ხარ ვენახის ხატის მიმართ უკანასკნელი ლოცვიდან გარკვეულ ფრაგმენტს ამოგიკითხავ, სადაც წინასწარმეტყველებით და შეფარულად არის ლაპარაკი რა მსოფლიო მოვლენებიდან
კატაკლიზმები განვითარდება. ეს ხატი თავისი შინაარსით არის უკანასკნელი ჟამის ხატი. უკანასკნელი ჟამის მოვლენებზე მიანიშნებს. აი ხშირად გვიყვანს, რატომ არის რომ ტევანში 12 მარცვალი ითვლება, ვაზის ფოთოლში 7 ნაჭდები, რას ნიშნავს? ესეც გვიყვანს. ეგ ყველაფერი ბოლო ჟამის მოვლენებს, 7 აპოკალიფსურ ეკლესიას და უკანასკნელი ჟამის 12 მოციქულს მიესადაგება. ახლა თქვენი თქვით საწერია რომ მოციქულები გამოვიდნენ. სათარებაში უფალი ამოს არაერთი წმინდანი, მათ შორის მოციქულები იმეორებენ, რომ ბოლო ჟამს იქნება საყოველთაო ქადაგება ღვთის სიტყვისა. თქვენ როგორ გონიათ, ვინც ღვთის სიტყვას იქადაგებს, როგორ იწოდებიან? მოციქული. მოციქული ქართულად ნიშნავს ქრისტეს აღდგომის დამამოწმებლებს. აი ისინი კიდევ ერთხელ ღვთის ბრძანებით იმ მოციქულებსაც ღმერთი ამზადებს. ასე კი არ იქნება რომ ვიღაცა დაიძინებს, გაიღვიძებს და მოციქული გახდება. დედის მუცლიდან გიცნობდიო შენ, ესაია წინასწარმეტყველს ეუბნება. დედის მუცლიდან ამზადებს ღმერთი და მე მეცაც გეტყვით და გროტესკად ნუ მეიჩნევთ. ერთხელაც კერძო საუბარში მოციქულებს ეუბნება მაცხოვარი. საუკუნეთ, ანუ ყოფიერების ყოველივე ხილულის და უხილავი შექმნამდე თქვენ ჩემთან იყავთ. ძალიან ღრმააზროვანი და ბუნდოვანი რამ არის გამოთქმული. ღვთის განგებულებაში იყვნენ ისინი. უკვე იმიტომ რომ მისთვის არ წარსული არსებობს ღმერთისთვის არც მომავალი, ყველაფერი არის მარადებული აწყვი, როგორც ხელის გულზე ისე ხედავს წარსულსაც, აწყვილსაც და მომავალსაც. აი ასევე ბოლო ჟამს გამორჩეული იქნებიან ბოლო ჟამის მოციქულები, რიცხვით 12 და ისინი იქადაგებენ ღვთის სიტყვას, რომლის მერეც უკვე მოვალ სუფალი დიდებით განშად სხეულთათან მკვდართა და რა უამრავი აპოკალიფსური და სხვა მოვლენები უნდა განვითარდეს, თავად წმინდა წერილში წერია, წმინდა წინასწარმეტყველებთან და არაფერს გეტყვი. უბრალოდ ჩვენ საუბარს ახლა იწყება ის, რაზეც მინდოდა საუბარი, წამოძღვარებდი წმინდა იპოლიტე რომაელის წინასწარმეტყველებიდან. იქნება და კონკრეტულად ჩამოთვლის ამ ომებს, იქნება საზარელი ომები გამანადგურებელი შედეგი, ადამიანები ჭკუას კი არ ისწავლიან, სინანულში კი არ ჩავარდებიან, ერთმანეთის წამხედაობით თავადაც ჩაებიან ომში და საბოლოოდ მივიღებთ მსოფლიო ომს, რომელსაც უკვე ხმამაღლა პოლიტოლოგები და ასე შემდეგ, სხვა ექსპერტები, ჯურისა უკვე საუბრობენ. ეხლაც ომის შეჩერების ერთ-ერთი აუცილებლობა ამერიკელმა პრეზიდენტმა როგორ დაასაბუთა, რომ ეს არის საშიშროება გადაიზარდოს მესამე მსოფლიო ომში. მაგრამ მოხერხებთ ევროპა განუდგა ამას არ სურს. უნდა თან როგორც ლაჩრები არიან თავისი ბუნებით და მთელი ისტორიით, გულახდილად რო გითხრათ. ესე იგი, მათ სურთ, რომ ყოველთვის ვიღაც ფარად აფარებული ყავდეთ რუსეთთან ომში. ამჯერად უკრაინელები გაწირეს. ჩვენზეც იგივე იყო, მაგრამ ეს არ მოხდა აწინდელი ხელისუფლების გამჭრიახობით. გარდა მაგისა, ერთ-ერთი შემდეგ, ვინც შეებრძოლება ჩრდილოეთის დაბს, იქნებიან გერმანელები. ეს ის ამაფიქრებელია. ახალმა ხელისუფალმა გერმანიის ბრძანება გასცა, რომ 55 მილიარდი თუ არ ვცდები, გაიზარდოს გერმანიის შეიარაღება. როცა მეორე მსოფლიო ომის მერე არ აძლევდნენ უფლებას გერმანიას შეიარაღებს ფაშიზმის გამო, რაც მოხდა რა მასთან დაკავშირებით. ასევე გაზარდეს ხარჯები შეიარაღების თვალსაზრისით ევროპის რიგმა ქვეყნებმა. პირველ ყოვლისა საფრანგეთს. მაკრონი ხო თავს იღერებს. მაგას მალე მაკარონად იხმარენ ფარსში. ომში რომ გაატარებენ. აი ამას უმზადებს საკუთარ ერთ ევროპის დანარჩენ ქვეყნებს. და ერთ-ერთმა მაღალმა თანამდებობის პირმა ჩრდილოეთიდან უკვე თქვა, რომ 2-3 წელი გავა მაკრონს აღარავინ არ გაიხსენებს. ეს გეგმებში არსებობს. ახლა რა თქმა ბოლოს და ბოლოს პოლიტოლოგი ხარ, რომ ასე კონკრეტულად გელაპარაკო. ზოგადად გეუბნები. ეს ასეც მოხდება. იმიტომ კი არა რომ ღმერთს უსომებ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვწყნარდებით. სინანული არ აქვს. აი მე სურს დღეს ჩვენი საუბრის კონტექსტში წაგიკითხოთ უკრაინელი და განზრახ შევარჩიო უკრაინელი მიტროპოლიტის, კერძო ზაპოროჟიის მიტროპოლიტის, ამ ეპარქიის მმართველის სიტყვა, რომელიც მან წარმოთქვა რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებით. რატომ დაუშვა ღმერთმა ეს ომი და რას ნიშნავს? სად არის გამოსავალი? აი ახლა უნდა დაზავება და ესე იგი ზოგი ფეხსითრებს, ზოგი თავს არიდებს და ასე შემდეგ. აი ეს ლაპარაკობს სულიერ მიზეზებზე, რა იწვევს ომებს. ეს ღმერთის ნება არ არის.
ღმერთმა სიყვარული გადამთავად ხორჩესმული სიყვარულია. ყოველივე აღასრულა რომ ჩვენ ერთმანეთი და შემოქმედი ყვარებოდა და სიხარული ქონოდა რამდენი შეიძლება ცოდვის წუთის სოფელში და მარადიულ სიხარულს ვეზიაროთ ზესთა სოფელში. საუკუნოდ უკუნისამდე. მაგრამ ადამიანებს ეს არ სურთ. და არა თუ არ სურთ, ტრობენ კიდეც ღმერთს და წინააღმდეგებიან. სრულიად შეგნებულად, არა სხვათა შორის, არამედ სრულიად გააზრებულად. აი კერძოდ დღეს რა მოვიკითხეთ უკანასკნელი ლოცვა, რომლითაც მივმართეთ ჩვენ აქ ერთი მუჭა მორწმუნება ამ ტაძარში, მაგრამ უფალი რისკს არ უყურებს. სადაც 2 და 3 ჩემი სახელით შეიკრიბება, მე მათ შორისა ვარ. ღმერთი გულს უყურებს, რწმენას უყურებს. ეხლა როგორი ამინდია შესავალში დავახასიათე, რომ ზარმაცი სარეცელს ვერ შორდება, მემთვალე ბახუსისკენ მიიწევს მორწმუნებული ტაძრისკენ. თან იცია რომ დღეს ამ ტაძარში არის ღვთისმშობლის დაუჯდომლის დღე. და ყოველი ოთხშაბათი ეკლესიური სწავლებით გააზრებით, შვიდეულში თავისი აზრი აქვს თითოეულ დღეს შვიდეულში. ეს დღე არის ღვთისმშობლის დაუჯდომლის ოთხშაბათი. აი ჩვენ გვაქვს ეს სიხარული. რიგითობით მოგვიწია შენ ხარ ვენახის ხატა. საიდანაც დაიწყო მთელი ეს ციკლი ხატების, ღვთისმშობლის ხატების დაწერის, დაუჯდომლების თარგმნის თუ შედგენის, აღვლენის და სხვა და ღვთისმშობლის გადაგების რამდენად. გარდა მაგისა, მაგალითად, წინა 4 შაბათს ჩვენ ვებედრებოდით ღვთისმშობლის ხატს მიმადლებული ზეცა. გილოცავთ, დღეს აი მაგ ხატის დღესასწაულია, მიმადლებული ზეცისა. და ღმერთმა მიწისაგან შობილები მიმადლებულ ზეცას დაგვაახლოვოს, რომლის გარეშეც ამ სწრაფვის, როგორც მამა გაბრიელმა თქვა და გაკვირით ვახსენეთ, შეუძლებელია ადამიანის ცხონება. რანაირი საშუალება არ იხმარა უფალმა მისმა ყოვლადწმენდე და ჩვენ დაგვაახლოვოს ჭეშმარიტებას, ღმერთს და საბოლოოდ სულის ცხონებაზე დაგვაფიქროს. ერთი მათგანი ამ ღვთიური სიყვარულის გამოვლენის არის სასწაულთ მოქმედი ხატები ღვთისმშობელ მარიამის, რომელიც ურიცხვია დედამიწას და აი ახლა გუშინაც ვიჯეკი და თარგმნიდი ერთ-ერთ მათგანს. დავასრულე ამ დღეებში ღირსარსის დაუჯდომელი, ათონზე რომ არის ქონდა სიხარული ორიგინალთან, იმ ხატთან მელოცა იქ. კარიაში არის ეს ხატი დასვენებული, მისთვის ტაძარი შენდებოდა ახალი, დროებით იყო ნიში დასვენებული და ეხლა მალე ვთარგმნით სხვა ხატს, ეს სხვა ხატის დაუჯდომელს პრაქტიკულად უკვე დავიწყე, რომელიც არის ესე იგი აი ახლა გამოვიდა კიდე ცნობად გეუბნებით 2 დაუჯდომელი, რომელიც ვთარგმნეთ ჩვენ და გრიგოლ ღვთისმეტყველის 4 სიტყვა ღრმააზროვანი მათ შორის აღდგომასთან და ქრისტეს ღვთაებებთან არის ეს სიტყვები დაკავშირებული. იმედია თქვენ სულიერ საზრდოთს მიიღებთ. მეტადრე მარხვაში ჩვენ იმაზე კი არ უნდა ვიზრუნოთ, რა ვჭამოთ, რა ჩავიცვათ, დრო როგორ მოვკლათ, როგორ მივაწიოთ, როგორ მსგებსთან, ხსნილთან. ჩვენ სულიერად უნდა ვისაუბროთ. ამაზე კარგი დრო რომ ქრისტიანმა სულიერად ვისაუბროს, რაც მარხვა და მეტადრე სინანულის დიდ მარხვა არ არის წელიწადის განმავლობაში. ადამიანი არა მარტო ხორცია, რა თქმა უნდა, ესეც უნდა ვასაზრდოთ არა თვითმისნურად. ის არის პირველ ყოვლისა სულიერი არსება და ერთადერთი ანგელოსთან ერთად, რომელიც გონიერი არსებაა. და ხატად ღვთისა და მსგავსად არის შექმნილი. ეს მსგავსება ჩვენში გვაქვს რა ხატება რომ გაძლიერდეს და გაიზარდოს, საჭიროა სულიერი საზრდოობა ქრისტეს მიერი მოძღვრებით. კითხულობ რა წმინდა წერილ, წმინდა მამათა ესე იგი ღვთისმშობელ თხზულებებს, მოწამეთ თუ ღმერთ შემოცილთა ცხოვრებას, ისტორიების სასწაულთ მოქმედ ხაზებზე, ისტორიებს და ეხლა ხან მივიღე ძალიან კარგი საჩუქარი, კვირა დღეს ჩემმა სულიერმა შვილმა მაჩუქა საბერძნეთში გამოვიდა და ითარგმნა რუსულ ენაზე წმინდა ლუკა ვოინოიესენეცკის ახალი სასწაულები, რომელიც იქ მოხდა საბერძნეთში. ზოგი ვიცოდი, უფრო მეტი არ ვიცოდი და სურვილი მაქვს რომ თარგმნო თუ შემწეობა მომცა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცები აქვს. მიტა ნეტარი ავგუსტინეს ქადაგებების ციკლი თარგმნო გამოვცე თუ ღმერთი ინებებს და ცალკეული მამების მისადაგებული დიდ მარხვის ამა თუ იმ კვირიაკეებთან, ამიტომ და მათ შორის თარგმნით და უჯდომილსაც ღმერთი შეწევნი და აი მე მინდა რომ ესეც გავაკეთო წმინდა ლუკას ჩვენთან ხატი არის, მე რომ მისი ცხოვრება და მოწამება წავიკითხე, ნუ ისრაელებმა მომადგა თვალებზე რეებია გადატანილი. ერთ მაგალითს მოგიყვათ, ციმბირში ეს მე რამდენად გადაასახლეს, არის უკვე ღრმად მოხუცებული, ჩემზე მოხუცი იყო მაგ დროს. ციმბირში ტელეგრეიკა ხო იცით რა არის, საფუპი ესაცვია. და ტაფჩანზე წევს, ხის იმას რომ გადმოუშლიდნენ გარკვეული საათებით, არასრულიად. და ესე იგი ძალიან დიდხანს უმზერდი ამ ფოტოს და მსგავს ფოტოებს.
ერთხელ წვერის გაპარსე შუა აზიაში გადასახლებული, ამხელა მღვდელმთავარია და სასწაულო. გარდა ყველაფრისა იყო მსოფლიო ჩირქოვანი ქირურგის დამაარსებელი და სტალინმა პირველი პრემიითაც კი დააჯილდოვა სტალინის პრემიით. დიდი პიროვნება იყო. თავისი დიდი ესე იგი სამედიცინო ცნობადობა შველოდა იმას, რომ არ დახვრიტეს, გულახდილად გეუბნები. მაგრამ ყველაფერი სინამდვილეში ღმერთის ხელში იყო. მაგრამ ვინც დახვრიტეს, რამეთი დააკლო დიდებას. აი მაგ ილარიონ ტროიცკი, მღვდელმთავარი, გადაასახლეს ჩრდილო-რუსეთში, სოლოვეცის კუნძულებზე. მოწამეობრივად აღესრულა, დახვრიტეს საბოლოოდ. არათუ მისი სული ნეტარებს. მისი ნეშტიც კი არის სურნელოვანი. და როდესაც სანქტ-პეტერბურგიდან მოსკოვში მოაფრინდნენ თვითმფრინავით, ასეთ იყო პატრიარქის კურთხევა, იმ დროს ალექსი მეორის. გზაში კეთილსურნელოვანი მირონის სული გავრცელდა და გზავრები ყველა ეკითხებოდა, ესე იგი, ნელსაც რამე ხო არ დაგექცა ნელსაცხებელი სუნამო და ვერაფერი ნახეს და მერე ძლივს მიხვდნენ და რომ მივიდნენ წმინდა ნაწილებთან, ყველა მიყნოს რომ მიდგა მოდიოდა კეთილსურნელება, მირონის სურნელება. მისი ნეშტიც კი კეთილსურნელოვანი არათუ სული ხარუნზე ციურ სასუფეველში. Ну, მოკლედ, აი რამიდა ამოგიკითხო დევანდელი დაუჯდომელის ლოცვიდან, უკანასკნელი ლოცვიდან. როგორ არის წინასწარმეტყველების ლაპარაკი შეპარულად უკანასკნელი შამის მოვლენებზე. ჯერ აღწერილია ზნეობრივი სახე დღევანდელი კაცობრიობის. კერძოდ რა მაგალითად ცირისგან მათით კაცობრიობიდან და ვიდრე დიდამდე ყოველთა აღასრულეს უჟულოება. ამ უჟულოებაში არიან ჩაფრულდებიო. ყოველთა ქმნეს ტყუილი პოლიტიკის რანგში აყვანილი. ფეიკებს ეძახით არა და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი უხვათარი დღევანდელ ეგრეთულ სინამდვილეში ეს არ შეესატყვია პოლიტიკის ნამდვილ მნიშვნელობა ამ სიტყვისა. პოლიტიკა ნიშნავს ხალხების მართვის ხელოვნებას. რამეთი შეესაბამება ესა ხალხები როგორ დათრგონონ, დააკნინონ, გააღატაკონ, სასოწარკვეთილებაში ჩააგდონ, ერთმანეთს წაგლიჩონ მიწები, რესურსები და პირველსაც ენერგეტიკული რესურსებს გულისხმობ, აი ამის დელობაში ყველა თანამედროვე პოლიტიკოსი. რაც ერთ ევროპელებს სათქმელი. მოიგონეთ მაგი ართურ შორეული წარსული. ესენი არიან ტიპიური კოლონიზატორები და დღემდე აქვთ გენებში კოლონიზატორული მიდრეკილებები. ფრანგებიც არიან კოლონიზატორები. ჩრდილო აფრიკის და ასე შემდეგ. ბრიტანელები ინდოეთი გაძარცვეს. არაც იყო თვალმარკადი უკლებლივ ყველაფერი გადმოიტანეს იქიდან. აფროაზიელი ბავშვები რომ გაბერილებს ხედავ, წყალმანკით, შიმშილი და ასე შემდეგ, მათი დიდი დამსახურება არის. ესპანელებიც იყვნენ ასევე კოლონიზატორები. მოგვიანებით გერმანელებიც. და ვინ არის იყო მათგან? იგივეს აგრძელებენ თქვენს მათაც სურთ მაგალითად ჩვენი სამშობლო საქართველო იყოს ერთ-ერთი კოლონია. ღვთის მადლით ეს არ მოხდება. ხანმოკლე ბრძოლა როგორც არის ნაწინად აქაც იქნება და იმ ფაზაში ვარ, მაგრამ როგორც ესეთი ანტიქრისტე საყდარს ვერ განიფ, რაც ცდელობა ექნება დაიდგას საყდარი, ანუ დაამყაროს თავისი რეჟიმი, მაგრამ როგორც ესეთი ამას ის ვერ მოახერხებს. ეს მოხდება ღვთის მადლით. როცა აქ მოავლეს ივანე მახარებელს და ასე შემდეგ და მრავალი წმინდა მამა, მათ შორის ჩრდილოეთიდან და ევროპული მართლმადიდებლური ქვეყნებიდან დაიძრებიან საქართველოსკენ. როგორც უკანასკნელ ნავთსაყუდელს მომართავენ ისინი მძიმე მსოფლიო მოვლენების კონტექსტში. მოკლედ როგორია ზნეობრივი სახე კაცობრიობის? ტყუილი ეს ყოველდღიური რამ არის? ყოველთა აღასრულეს უშულანი, ყოველთა ქმნეს ტყუილი, იმრუშებდეს და სახლებს აშინა მეძავთასა იზღვრებს. ჩვენი პატრიარქი ერთ-ერთ ეპისტოლეში გაკვირვებით კითხულობს, ისეთი დრო მოვიდა, რომ სოდვაც აღარ ითვლება ცოდვად. არათუ ცოდვად ართვლიან მაგალითად მრუშობას, სოდომიტობას, ლესბოსელობას, თავსაც კი იქებენ. ის დრო მოვიდა. ჯერ პარიზის ოლიმპიადაზე რა ხდებოდა, როგორ გააშარჟეს და აბუჩათ აიგდეს საიდუმლო სერობის საიდუმლოება. და ვინ თამაშობდნენ განასახიერებდა ტრანსგენდერები ცნობილი და გახსნილი ხალხი. ვახშსაც ედა პრაქტიკულად ამობენ ზოგიერთი თანამედროვე პოლიტიკოსები დედამიწის პოლიტიკას ეკონომიკას მართავენ მევახშეები, ანუ ბანკირები. ჩვენც აკვავს არა მევახშეები. ზაკვასას ედა შეზინეს მსაკრობა ესე იგი. მიამს გავსნენ ბოროტეული ზღვასამას აღმორგებულსა, წმია წერია აღმორგებულ ზღვას ადრესი, აღმორგებულ ზღვასამას
დაუწყნარებელსა და ტალღები მისი ისვიან ლაფსა და ტალახს. აი რაც ხდება ეთნოკონფლიქტები, ომები ახლო აღმოსავლეთში, რუსეთ-უკრაინის და სხვადასხვა და კიდევ მზადდება ეს ომები, ეს მხოლოდ დასაწყისი ამ ყველაფრისა, სალმობათა როგორც უფალი ამბობს და ისვიან ლაფსა და ტალახსა. ერთმანეთს შეურაცხყოფენ, ცილს წამებენ, ამცირებენ, ძარცვავენ და ასე შემდეგ. ეს არის ასე ვთქვათ პოეტური ენით გამოთქმული, ზნეობრივი, დეგრადირებული სახით თანამედროვე კაცობრიობისა და ხელისუფალთა. გაუდაბურდა გზები, დარღვეულია აღთქმა, ადამიანი არად ჩაგდებულ, გლოვობს, წუხარებს მიწა, თქვენს გამო მიწა დაიწყევლაო, როგორც ადამ და ევას უთხრა და ეხლაც იგივე ხდება, იწყევლება მიწა, რომელიც საბოლოოდ მოიტანს უნაყოფობას. თქვენ ეს იცით წინასწარმეტყველთა წიგნებიდან. აჰა, ხალხების მომავალი. აქ რომ არის ნათქვამი, გაუდაბურდა გზები, რა გზებია ნათქვამი? ღმერთთან და სასუფეველში დაკარგულ სამშობლოში დასაბრუნებელი გზები. რომელთაგან უპირველესი ვინ არის? თავადუფალი, მე ვარ გზა ცხოვრება, ჭეშმარიტი, მე ვარ კანის სამოთხისა. დაკარგულია, ორიენტირებია კაცობრიობას დაკარგული. არ იცის სად არის ჭეშმარიტი საქმე. სექტების და გამრავლება ეს ჭეშმარიტის ერთ-ერთი ხრიკი არის. ადამიანმა ვერ გაიგო სად არის ჭეშმარიტება კათოლიკობაში, პროტესტანტიზმში, ბუდიზმში თუ მართლმადიდებლობაში. ესეც სრულიად შეგნებულად არის. ამიტომ გაუდაბურდა გზები. დარღვეულია აღთქმა. ადამიანი არაჩაგდებულ, გლოვობს, წუხარებს მიწა. აჰა, ხალხების მომავალი. როგორ იქნება ამ მოვლენების კონტექსტში ხალხების მომავალი? უდაბნო, ხრიოკი და ტრამალი, როცა ბალახის ფესვებიც და წვიმის წყალიც სანატრელი გახდება ჩვენი უგუნურობის გამო. ეხლა არის უკვე ლაპარაკი თერმობირთული ომი მცირე შეიძლება იყოს, არ იყოს და იმდენი შხამია დაგროვილი დედამიწაზე. მეცნიერები ამბობენ. თერმობირთული არავის სახით. ერთხელ კი არა, 16 ჯერ შეუძლია დედამიწა გაანადგუროს. და ეს არ წყდება. აღარ ვამბობ რომ ამდენი რაკეტები რომ დაფრინავენ ოზონური ხვრელები წარმოიშობა. აი რატოა რომ არაბუნებრივი მოვლენებია, ზაფხულში ზამთარია ზოგიერთსაც არც უნახავს საერთოდ ზამთარი და პირიქით. ეს რა თქმა უნდა შემთხვევით და ათეული წლები შეიძლება ეს ნახვრეტები რომ ამოივსოს და დაწყნარდეს ბუნება ასე ვთქვათ. მერმე რა არის? ყველა მოვლენების შუაგული. დანიდბეს ხმაი სიმახვილისა ცხენთამისა დანი ვინ არის? ებრაელთა დაწყევლილი ტომია. 12 ტომში არ შეერაცხავენ ებრაელები. მართალია გენეტიკურად არიან ებრაელები, დანის შთამომავლობა, მაგრამ ისინი ებრაელები არ შეერაცხავენ ებრაელთა შორის. აი სწორედ დანიდან, როგორც ჯერ კიდევ დანიელ წინასწარმეტყველებთან და არა მხოლოდ ის მოგვიანები, მოევლინება კაცობრიობას მტარვალი. იმ მოევლინება ის, ვისაც თავად მოიყვანებენ, ვისაც იმსახურებენ ისინი. მთელი ამ უზნეობის, უჟულოების, ომების, სიძულვილის დასასრული იქნება ანტიქრისტეს განათება, რომელიც 7 წელი იმებს ხშირად გვითხრობ, პირველი ნახევარი მოახმარს ავტორიტეტის თქვენ ენაზე ვამბობ, გაძლიერებას და შექმნას, შემდეგ როცა მიიღებს სოფლიო ძალაუფლება, სოფლიო არჩევნები მოხდება. არა მარტო ხო არის ევროპა, სოფლიო არჩევნებით აირჩევენ, აი სწორედ მაშინ მოვა ღვთის რისხვა დედამიწაზე. როცა იტყვია რომ კეთილდღეობა და მშვიდობა, საშინელი რისხვა გადმოვა დედამიწაზე. ადამიანები ინატრებენ სიკვდილს და სიკვდილი გაიქცევა მათგან. ანუ ის 3 წელიწად ნახევარი, მისი წყეული მეფობის მეორე ნახევარი გაგრძელდება ჩვენ სხვას რა დიდ უბედურებაში ვართ, ესე იგი თითქოს აღარ მთავრდება, ვეღარ გამოვდივართ, ამ საზუწარკვეთილებამდევათ მისული, ეს გაგრძელდება 3 წელიწად ნახევარი. საუკუნეებად მოეჩვენებათ ადამიანებს ის 3 წელიწად ნახევარი. შიმშილი წყურვილია, ეს რაც მოიტანს მეორე ხრი. ადამიანი ამოუშვეს თავის ნამდვილ ბუნებას, როგორც ანტიქრისტე, რომ გელია სინამდვილეში. ძალადობა ერთმანეთზე, გაძარცვა, დახოცვა, პროდუქტების გამო. ჯერ ახლა უბრალოდ წარმოიდგინოთ, აქ რომ მოხდეს. აი რა მოხდებოდა, რა დატრიალდებოდა. აქ და სხვაგან. და როცა ეს გაგრძელდება 3 წელიწად ნახევარი. რაც აქ მარაგი მოთაფლისთვის ის დაეხარჯება ანტიქრისტეს და მერე ესე იგი შეხედავენ რეალობას თვალებში ადამიანები. არც საჭმელია, არც სასმელია. რისი გემოთმოყვარება, რა ნაკროვანება, ჩემო კეთილო. როგორც ეგან ვახსენე, წვიმის წყალიც კი ინატრებენ, როდის მოაწვიმა და არ მოვაწვიმა. რომ წყურვილი მოიკლა, ბალახის ფესვები სანატრელი გახდება მათთვის. გორებად ეყრება და ბორცვებად ადამიანთა გვამები, ლეში. არც კი დამარხავენ. დაიწყებენ ერთმანეთის ჭამას, პირდაპირი გაგებით. აი როგორც ეფრემ ასური აქვს, მაგრამ ვიდის ადამიანი
მიყვებიან სხვები, თავის ძაზე მიდიან, ასე ვთქვათ, მოულოდნელად გადავარდება ერთი და ეცემიან და გაციებასაც არ დააცლიან, შეჭამენ. ადამიანში გაიღვიძებს ხეცი. ის, ვინც მოიყვანეს სათავეში, რომელსაც ხეცი ეწოდება სხვაგვარად, ანტიქრისტე. მოსვლადარს ანტიქრისტე, ხმისაგან ხვივილისა ცხენოსნობასა, ცხენთა მისასა. ხვივილი და ცხენოსნობა, ცხენთა არის მომასწავლებელი იმ წინა მოვლენებისა, დედამიწასა და იმ კატაკლიზმებისა, რომელიც წინ უძღვის ანტიქრისტეს მოსვლა. როგორ მოხდება მისი გამეფება? კაცობრიობა გადაიღლება ამდენი ომებით, სოციალური კრიზისებით, მსოფლიო, ესე იგი, საფინანსო სისტემა ჩამოიშლება. ყველაფერი ამით გადაიღლებიან, სასუწარკვეთილები და ამოიგმინებენ. მოვიდეს ერთი გონება და იმან მართოს მთელი დედამიწა. ანუ როცა ფსიქოლოგიურად, სოციალურად, საფინანსურად, ეკონომიურად, პოლიტიკურად, სულიერად მომწიფდება მისი მოსვლა, სწორედ მაშინ გამოჩნდება. ამიტომ მას ყველა უწოდებს ასეთი ადამიანი მშვიდობის ყოფილს და არა უბრალოდ მშვიდობის ყოფილს, არამედ მთავარ მშვიდობის ყოფილს. იმიტომ რომ როცა ის მოვა და მოვა მსოფლიო საიდუმლო ხელისუფლების ხელშეწყობით, რა თქმა უნდა, ის ვინც იწვევს სინამდვილეს შრომებს, ეს საიდუმლო ორგანიზაციები ბრძანებას გასცემენ, დაძღრება ომები, კონფლიქტები, ეს შენახული მარაგი რაც იქნება გამოჩნდება და ყველაფერი მიეწერება ფორმალურად ანტიქრისტეს. ამიტომ შეექმნება მადლისაგან დაცლილ კაცობრიობას ილუზია იმისა, რომ ეს არის მთავარი მშვიდობის ყოფილი. მაგრამ მე, როცა განიმტკიცებს ძალაუფლებას და აირჩევენ, მთელ თავის სიბოროტეს ამოუშვებს ადამიანს. ადამიანები ამ დროს იქნებიან ზომბები. მართული კოსმოსიდან, როგორც ჯერ კიდევ იუდა რა ისკარიოტელის ეპისტოლეში ძნელმისაკვედრად არის ნათქვამი, როცა ბრძოლა ჰქონდა მთავარ ანგელოზ მიქაელს ეცაში და სატანას. აი ეს იმის, ვინც ფლობს კოსმოსს, ის მართავს დედამიწას. ამიტომ არის გამალებული შეიარაღება და მიმოფრენანი იქ, რომ ბადე მოგსოვონ კოსმოსური და იქიდან მართონ დედამიწა. ეს დაუოკებელი სურვილი მსოფლიო ძალაუფლებისა. ეს მოდის სწორედ იმ ხალხიდან, რომლებიც თავდაპირველად ანტიქრისტეს მიიღებენ როგორც საკუთარ მესიას. მაგრამ როდესაც ნახავენ, რასაც მოიმოქმედებს და ამ დროს აღდგება ორი უდიდესი წინასწარმეტყველი, მათ შორის ილია და ენუქი, და იქადაგებენ სინანულს და ამხელენ ანტიქრისტეს რეჟიმს, 3 წელიწადნახევარი და სასაულები დაამოწმებენ მათ ღვთიურ წარმომავლობას, მაშინ კი ებრაელთა ნაწილს აეხილება თვალები, დაგმობენ ანტიქრისტეს და შეუდგებიან მესიას, ჭეშმარიტ მესიას, ქრისტე მაცხოვარს. პარალელურად ზოგიერთ ქვეყნებში და მათ შორის საქართველოშიც გარკვეული მოვლენები განვითარდება, რომელიც გაგვით ვახსენთ, იოანე მახარებლის მოსვლაც უკავშირდება პირველ ყოვლისა და ესე შემდეგ. რომელიც ღვთისმშობელ მარიამის შვილობილია, თავად ღვთისაგან კურთხეული ჯვარცმის შამს, რომლის ილტომილიც არის საქართველოს. საქართველოს არის ღვთისმშობლის პირველი წილხვედრი ქვეყანა. მერმე ათონი გამოირჩია. შემდეგ უკვე კიევ-პეჩორის ლავრა და ბოლოს, ესე იგი, დივეევოს მონასტერი წმინდა სერაფიმეს სიყვარულით. და არა მარტო მისი, რა თქმა უნდა. ეხლა რა კი ვახსენე და საგანგებოდ საუბარს არ ფიქრობდი, გარკვეული დამაფიქრებელი წინასწარმეტყველური მოქმედებები და მოვლენები ხდება კიევ-პეჩორის ლავრაში, საიდანაც მართლმადიდებლებს დევნიან ესქიზმატები, განხეთქილების მოქმედი, ბრძანებაც კი გამოიცა არა უკრაინელი პრეზიდენტისა, უკრაინის თქვენი ცით, და რა მოხდა ამ ბრძანების შემდეგ მალე თავარი ტაძრის ჯვარი გუმბათის გაშავდა. ესეც არ არის ყველაფერი. ცოტა ხნის წინ ერთ სხვა ტაძრის, ყოველთა წმინდათა ტაძრის გუმბათიდან ჯვარი ჩამოვარდა, რამაც შეაშფოთა ისინი. თქვენ იცით, რომ საბოლოოდ როცა განდევნიან მართლმადიდებლებს კიევ-პეჩორის ღვთისმშობლის წილხვედრი ლავრიდან, მართლმადიდებლებს მოხდება საზარელი მოვლენა კიევში. ჯებირები გადმოხეთქავს, მდინარე დატბორავს კიევის მარჯვენა ნაპირს, იქნება უდიდესი მსხვერპლი. ეს წინასწარმეტყველა არა რომელიღაც ქართველმა თუ რუსმა, უკრაინელმა, მამა ნიკოლოზმა, მღვდელმონაზონმა, რომელიც სალოსი, ანუ ქრისტესთვის სულელი იყო, როგორც ჩვენი მამა გაბრიელი. მამა გაბრიელის წინასწარმეტყველაც ვრცელდება ინტერნეტში ფართედ. ეს მასხარა დაღუპავს უკრაინას. შუთ მასხარა პროფესიით ამათი პრეზიდენტი, რომელიც არ არის უკრაინელი. და ასე შემდეგ. ეხლა ზოგიერთი თქოს ეგ არის ანტიქრისტე, ხან ამბობენ ტრამპის სიძეზე.
ნუ მკითხავთ, ნუ მარჩილობთ, წმინდა მამებთან ყველაფერი წერია, ასაკიც წერია, გარეგნობაც, მისის საჯარო გამოსვლების დროს რომ თეთრი ხელთათმანები ექნება და რატომ ექნება, რომ ჭყალები წამოეზდება, ხეცური ბუნების გამოვლინების გამო, ხელებზე და ფეხებზე. ყველაფერია ნათქვამი და ნუ ხარ მარჩილობთ და ვიღაცების იმას ვარაუდებს ნუ ავცელებთ ერთმანეთში, მართლმადიდებელი ქრისტიანები. რასაც ჩქარობთ ერთი ვიცოდი ანტიქრისტი არის თუ არა. სად გეჩქარებათ, რა გეუბნებთ საზარელი მოვლენებია მოსალოდნელი. სანამ კიდევ ღმერთ დრო მოუწია და 1000 მადლობა ამისთვის, პირველ ყოვლისა. მოდით გავხდეთ ჭეშმარიტი ქრისტიანები. არა ფორმალურად ვიყოთ, არამედ ჭეშმარიტად, იმიტომ რომ როცა მოვა მისი რეჟიმი, უკვე საზარელი მოვლენები დატრიალდება. და თავის ერთგულ მოწაფეებს უფალი არ დააგდებს, არ დატოვებს, მათთან იქნება. ზოგი უდაბნოში გავა, ზოგი ტყეღრეში. ბევრი აქ მიიღებს მის ბეჭედს და დაიღუპება. რა მძიმე სურათია. დედა და მამა გადიან უდაბნოში, რომ გადაირჩინონ წმენა და სული. შვილები ჰედონისტური მოსაზრებებიდან გამომდინარე რჩებიან ერში. მოჩვენებით და ხანმოკლე კეთილდღეობაში, რომელიც მალე ამოიწურება და მერე დაიწყება ჭირის დღეები დედამიწაზე. და წარწყდებიან ჩვენი შვილები. ამ შეიძლება პირიქით მოხდეს. მშობლები არ ერწმუნებიან და დედმამიშვილები შვილს არ გაყვებიან მათ. აქაც იქნება გარკვეული მოწოდება პატრიარქის მიერ. როგორ მოვემზადო პატრიარქმა რომ თქვა რომ ისი ახლოა რომ რამდენიმე დღეში შეიძლება იყოს მერტოსა და დასცინეს ამ ათეისტებმა ფსევდოლიბერალ აიციან მაგათ ან წინასწარმეტყველების ან ჩვენი სწავლების. პატრიარქმა ამით თქვა რომ ძალიან მალე იქნება მეორედ მოსვლა. მაგალითად ერთ-ერთი მოციქული ჟელობს რა თავის ეპისტოლეს ჩამოს უფლისათვის ღმერთისთვის 1000 წელიწადი ვითარცა დღეები ფსალმებში ნათქვამია ვითარცა დღე გუშინდელი ღმერთი ჩვენი საზომით არ ზომავს არსებობს როგორც წმინდა წერილი გვასწავლის საზომი ადამიანური ეს ჩვენ ვიცით არსებობს საზომი ანგელოზური მაგრამ არსებობს საზომი ღვთიურიც თავისი საზომით ზომავს ის ყველა მოვლენას რომელიც როგორც ხელის გულზე ძევს. ახლა თქვენი თქვით, არ შეიძლება შევცვალოთ? კი, მაგრამ საჭიროა სინანული ვაჩვენოთ. აი სწორედ ამაზეა გაგებული ეს სიტყვა უკრაინელ მიტროპოლიტ ლუკას ქადაგებაში. რატომ დაუშვა ღმერთმა ეს საზარელი მოვლენები უკრაინის მიწაზე, რომელიც გაწირა ევროკრატია. ამიტომ რაც მოხდა უკრაინაში, ეს უკრაინელი მღვდელმონაზონი ნიკოლოზ სალოსი ამბობს, ისე დაიჟება სანიმუშებ უკრაინა, როგორც არავინ არ დაჟილა დედამიწის ლოქზე. და რა მოვლენები, ეხლა ხო ყვეთა უკვე რომ ანაწილებენ პატიბუტივით ერთმანეთში, ვის რა ეკუთვნის. ეხლა ევროპა ჯერ უარს იყო, ეხლა წამოყოთავი რომ მასაც უნდა გარკვეული მიწები. პოლონეთს ძველი პრეტენზიები აქვს, მაგალითად კარპატის იქით ამხარებ ისი არის ლვოვის პოლონელმა დაარსა მართლაც ესე მოხდა და სხვა და სხვა. და სხვას კიდე სხვა მანდა გაეხსნა. მაგრამ ეგ დაყოფაც არ არის ყველაფერი. 10 მილიონი გასულია სამშობლოთან. როგორც ამბობენ 100,000-ობით და ზოგი ამბობს საერთოდ მილიონებით დახოცილია, გასწორებულია ქალაქები მიწასთან და სოფლები. და რამდენი დაიხოცებოდა. და რაც დარჩა, რა დღეში არის ის. და ჩვენ რა დარჩებოდა 60 დღეში აღარაფერი აღარ იქნებოდა. და წარმოიდგინეთ ამათი სიშლეგე ფსევდოლიბერალებს, რომელიც ფულით არიან დასავლეთიდან ნაკიდი, პირდაპირ ამბობენ დაუმალავად. დიახაც ომი გვინდაო. მეტი რა უნდა ვილაპარაკო, თვითონ რა თქმა უნდა თავენ ბოსებთან ფული იმდენი აქვს, ადვილად გაიქცევიან და გაიპარებიან დასავლეთში. ამ უბრალო ხალხმა რა ქნას? რა უნდა ქნას? ჩვენი თავშესაფარი არ ჩრდილოეთშია, ხშირად მithქვას, არ დასავლეთში. ჩვენი თავშესაფარი არის ღვთისმშობელ მარიამის საფარველის ქვეშ და როგორმე გაიგეთ ქართველებო ეს. ეხლა ზოგიერთი ურწმუნო ირონიულად იღებენ კარგით რა ეხლა ან არსებობს ღვთისმშობელი ან არა ან სად არის ანატოლში წაიკითხე შვილო ისტორია თუ ბიბლიას არ კითხულო რა მოგვიყვანა აქამდე რისთვის იბრძოდნენ წინაპირ და აი ამ მიზანს სწრაფომ გადაარჩინა საქართველო დღეს ვართ ყველაზე მძიმე მდგომარეობაში იმიტომ რომ მთელი ევროპა დაგვიპირისპირა ევროპა კი არა იმპერიები გვიპირისპირა თემურ ლანგე ესე იგი 18-19 შემოვიდა და იმდენჯერვე აუჯანყდნენ ქართველები სოფლი მხრობელი იყო და მარტო ის არა ბევრი სხვა დამხრობი ყოფილა ჩვენს მიწაზე მაშინ წმენა ქონდათ და გადავრჩი დღეს რა გვაქვს
ერთი ამბობს რომ ჩრდილოეთშია ჩვენი ხსნა, მეორე ნაუმე დასავლეთშია, მესამე კიდე არის ეკონომიკაში და ასე შემდეგ. მე ვარ საწოდავებო თქვენი ხსნა, ხსნელი მქვია, მაცხოვარი, უფალი თქვენი წინაპრების ქრისტე მაცხოვარი. მაგრამ თქვენს აღარ გინდათ, თქვენ ეს არ გინდათ, თქვენ ეს არ იცით, ან თუ იცით ღალატობთ. ყოველთვის და ხშირად და გამუდმებით. მაგრამ უფლის მოთმინება არ არის დაუსრულებელი. და არავის უსურვებ, როგორც აპოკალიფსში ნაქვამი, ცოცხალი ღმერთის ხელში ჩავარდნას. ერთი გრქეს ჩრდილოეთით დასავლეთით ჩრდილოეთ შეეფარები და ღმერთი რო გაგერიხდა ერთ მინდა კითხო, სადა გაქვს საფარველი. ეს ხატებიც რომ გავლდება სიტყვა შეწყვიტეთ წეგან ღვთისმშობელ მარიამისა ღვთიური წყალობის გამოხატულებაა რომ რამენაირად თუნდაც ამ სასწაულებით მირონდენი სისხლიდან იმდენი ხდება თვითონ უკრაინაში რა ხდება მე ადრეც მომიყოლია რამდენიმე მირონდინარი სისხლიანი ხატი გაჩნდა ამომის და მასთან დაკავშირებით ეგეც არაფერი ისეთი მაგალითი მოგიყვანეთ რომ ცხოველი უფრო დაფიქრდებოდა და ადამიანი არ ფიქრდება ერთ-ერთი უკრაინული სოფელი დაიბომბა კიდევ ხელ შეგახსენებთ და ასეთი კადრები გავრცელდა მაცხოვრის ფოტოსურათია ჯვარცმა გამოხატული კიდეები აქვს მომწვარი სოფელი აჩვენეს განადგურებულია მიწასთან გასწორებული ჭიანჭველებს ჩაკიდებული აქვს თავიანთი საცეცები პირები და მორიდებით მიაქვთ ფოტოსურათი და რატომღაც ვინდა თუ არ ვიცი ქართული საგალობელე სამთავროს დედათა მონასტრის გალობა არის დადებული ფონად და მე რა არის ხომოგრძალებით მიაქვთ საჭმელი არ არის სასმელი არ არის რატომ მიაქვთ ამას ეზიდებიან თავენ ბუდეში მათაც კი იციან რომ ეს არის მაცხოვრის ხატი დედა ჭინჭველი ზის მაგრამ გამოსახულებაზე არა კიდეში არ ეხება არაფრით და მოგრძალებით მიასვენენ ჭიანჭველა რა არის ფეხს დაადგა არც კი აღიქვა მამას და გაივლი იმათ ესმით ვინ არის მათი შემოქმედი და ადამიანი რომელიც ყველაზე ახლოს უნდა იყოს ღმერთთან იმიტომ რომ თავის ხატად და მსგავსად შექმნა არა თუ არ ცნობს თუ ცნობს ლანძღავს აგინებს შეურაცხყოფს და სატანას ამჯობინებს და თავის მამად ხადის მე რა ესე იგი მე მიფიქრია მეორე მხრივ ამ მაგალითებიდან გამომდინარე როგორი დიდი გული აქვს ადამიანურად ვამთო როგორი სიყვარული აქვს ესე იგი ღმერთ ჩვენი როგორ უყვარვარ ამდენი მომთმინება ამდენი უშულოების ბროტების ცოდვის და ღვთისმგმობელობისა მაგრამ ისიც მინდა შეგახსენოთ წმინდა წინასწარმეტყველთა წიგნებიდან და წმინდა წერილიდან დაუსრულებლად ეს არ გაგრძელდება მოვალ სუფალი დიდებით გასცოცხლად მაგრამ აქაც სიყვარულს აჩვენებს ბოლოს დაუდევს ბოროტებას იმიტომ რომ რაც უფრო მეტ ბოროტებას შეიცადა მით უფრო დაიშება ეწყალვის ებრალვის მეორე მხრივ რომ უყვარვარ ნიშნები გვითხრა წელი და თარიღი ეს ადვენტისტები და მკითხავები რა ეს სისულელია ყველაფერი წელი კონკრეტული არავინ არის არც ერთმა წმინდანმა მხოლოდ ზემიცის მამასთან და სული წმინდასთან ერთად მაგრამ რა კი უყვარვარ მან ნიშნები გვამცნო წინასწარ რითი მივხვდებით რომ ახლოვდება ქვეყნებთან მაგალითად რომელია მამა უკითხავთ ხშირად ეს თვალსაჩინო ნიშანი ევროკავშირის შექმნა რომელიც დღეს ბოროტების წყარო არის ბოროტების მანქანაა ვისთან არის ეს ნათქვამი 300 წლის განმავლობაში წინასწარმეტყველებდნენ წმინდა მართლმადიდებელი ზოგი სერბი იყო ზოგი რუმინელი ზოგი ბერძენი ერთი სული წმინდის მოწაფეები მართლმადიდებლები ყველაზე ძველი მათგან არის ნილოს პირომდინარე ბერძენი მამა 300 წელია სურნელოვანი მირონი მოედინება მისი ნეშტი და ნიშნად იმისა რომ ღვთისმსათნო ადამიანია აი ამ მამამ 300 წლის წინ იწინასწარმეტყველა ყველაფერი ის რაზეც ჩვენ გაკვირით ვილაპარაკეთ მთელი ამ ხნის განმავლობაში და მათ შორის ის რომ ევროკავშირი თავდაპირველად ევროპის კონტინენტზე თავდაპირველად 12 სახელმწიფოს შეიქმნებოდა აი ეგივე თქვენ სხვადასხვა მოთხმა მამა მე რა თქვენი თქვით მოხდა შეიქმნა რა აი როდესაც ევროკავშირი შეიქმნება იცოდეთ რომ მალე იქნება ქვეყნიერების აღსაზრდელობისას გარკვეული კატაკლიზმები ეგრეთ წოდებული მესამე მსოფლიო ომი უძღვნის უფრო კონკრეტულად ბერძენმა მამამ მღვდელმოვლოსმა გიორგი გვიწინასწარმეტყველა ამ საუკუნის დასაწყისში უკანასკნელი 7 ომი რუსეთის წინააღმდეგ და ვიდრე ეს მოხდებოდა მანამდე თქვა მან ეს 2006 წელს პირველი ომი იქნება მცირე ომი რუსეთ-საქართველოსი რაც მოხდა შემდეგი ომი იქნება რუსეთ-უკრაინის რაც მიმდინარეობს და ვერადავერ დაუსრულებიათ და მერე უკვე ომები იქნება ევროპული ქვეყნები თავს დაესხმიან რუსეთს და რას მიიღებენ თქვენ ნახავთ
ნიშნის მოგებით კი არ ვამბობ. იწვევენ და მიიღებენ. ერთ-ერთი პირველები ამას მიიღებენ გერმანელები. პირველად მათზე იხმარს ჩრდილოეთი ისეთი იარაღს, შიშის ზარი დაეცემა კაცობრიობას. რატომღაც ეს სიტყვები იხმარა, გამიკვირდა ბერმა როგორ თქვა მეთქი, შიშისგან კაცობრიობის ნაწილს ყვა ჩამოუვარდებაო, ისე შეეშინდება. შემდეგი იგივე იარაღი იყო სკანდინავიის ქვეყნებზე, მათ შორის მიყვებიან ბალტიისპირელები, ყველაზე გაბოროტებული დღეს ქართველების მიმართ, საქართველოს მიმართ. იმიტომ რომ ჩვენთან ბრძოლით თავისგან უნდა დაეშირებინათ აგრესია რუსეთიდან. სინამდვილეში რუსეთი კი არ ესმის, ესენი იწვევენ და იღებენ იმას, რასაც იწვევენ. და იმსახურებენ. შემდეგ უკვე გადაივლის ევროპას, იქ რუსეთს ვეღარ გააჩერებენ, ვენადარი მოლაპარაკებები მიეთი აღარ იმოქმედებს. რუსი დათვი რომ გაბრაზდება, აი მართლა მიიღებენ იმას, რასაც ტყუილად ამბობენ, მხოლოდ იმიტომ რომ რუსეთი დაასუსტონ. მე რუსი არ ვარ, მინდა გენეტიკურად და ასე შემდეგ, სულხედავთ ვარ ქართველი და მადლობა ღმერთს 1000 რომ ქართველი ვარ და მართლმადიდებელი. დღეს ცხენია თქვა რომ ქართველები არიან, მართლმადიდებლობას დასინიან, ეგრეთ წოდებული ასეთი ქართველები. ორი რამ გვიამაყებოდეს. ქართველებად გავშლით და მართლმადიდებლობი რწმენა მოვცა უფალმა ღმერთმა, ღვთისმშობლის მადლით. მეექვსე ომი იქნება თურქეთში, რომელიც თურქეთის სრული კრახით დამთავრდება, დღეს რომ თავს იღერებენ. მესამედი გაწყდება თურქების, მესამედი გაიქცევა ისტორიულ სამშობლოში, ცენტრალურ აზიაში, მესამედი გაქრისტიანდება. ვისაც აქვს არათურქული წარმოშობა. ცნობიერება კი დღეს თურქული აქვს, მაგრამ გენეტიკურად ისინი არიან კავკასიელები, ქართველები პირველ ყოვლისა. ლაზები, მეგრელები 8-12 მილიონი არიან. აჩუმათებენ თურქები, მაშინ იმიტომ რომ ავტონომია უნდა მისცენ საერთაშორისო კანონებით. გურჯები, ქართველები 3-4 მილიონი არიან. იქ არიან კიდევ კლარჯელები და ასე შემდეგ. მესხების ნაწილი კიდევ, მესხეთი ხომ ჩამოჭრილია ესეც და თურქეთს აქვს დღეს. აი ესენი და მათთვის ეს გადარჩენის ერთ-ერთი საშუალება იქნება. არა მარტო სულიერი, არა ფიზიკურიც. მიიღებენ მართლმადიდებლობას, მოინათლებიან. მაგრამ ამასობაში ჩინეთი ჩამოვა მდინარე ევფრატის დამშრალი კალაპოტით ისრაელში. და იქნება უკანასკნელი ომი. 4 მართლმადიდებლური ქვეყანა, რომელიც მანამდე შეერთება, რუსები, ბელორუსები, უკრაინელები და ცოტა მოგვიანებით ბერძნები მართლა მიუერთდებიან, იბრძოლებენ დანარჩენი მსოფლიოს წინააღმდეგ. უпростоროდ ისინი შეებრძოლებიან ამ 4-თა კავშირს. გამარჯვება მართლმადიდებლებს არის წარმოუდგენელი ადამიანური თვალსაზრისით. სულ რაღაც 100,000-დან 150,000-მდე იქნება მათი მხედრობა. მარტო ჩინელები, რომელსაც მთელი დანარჩენი მსოფლიო დადგება და სათავეში ანტიქრისტე ეყოლება და მისი სუწინასწარმეტყველი 200 მილიონიანი არმიით ჩამოვლენ. ევფრატი, აი ჩვენ თვალწინ ხდება, ევფრატი იყო ძალიან წყალუხვი მდინარე, ცნობილი, ეხლა ისე დაშრა, ფონს პოულობენ და კოჭამდე წყალში გადიან. ეს უკვე ინტერნეტშიც დევს და ძალიან დიდი რეზონანსი აქვს ამას. ეს თვალწინ ხდება აშკარად. ეხლა რაღა უნდა მოხდეს კიდევ დარწმუნდება, რაც სიტყვა სულიწმიდის მადლით, ღმერთშემოსილ მამათამია, ის ყოველივე აღსრულდება. და იმ მეშვიდე ომით, სადაც უფლის ანგელოზები, ზეციდან უფლის ბრძანები ცეცხლს გადმოიტანენ და ერთ წამის ყოფაში ამოსწავენ ჩინელთა 200 მილიონიან არმიას და არა მარტო მათ. დასრულდება, მაგრამ არა დედამიწის არსება. 45 დღე და ღამე კიდევ იარსებებს სამყარო, ათასობით გალაქტიკა. მზის გალაქტიკაში ცაზე ჩვენი გაგებით გამოისახება ნიშანი ძისა გაცა, ჯვარი პატიოსანი. ეს იქნება უკანასკნელი მადლიანი მოწოდება შემოქმედი ღმერთისა ადამიანების მიერ, ვის ცოცხალი დარჩება, იმჯერად ძალზე ცოტა დარჩება ადამიანი. მოუწოდებს სინანულისაკენ. ამის შემდეგ უკვე ადგილი ექნება მეორეთ მოსვლა. კიდევ რა უნდა გითხრა სულიწმიდა, რომ მოემსახუროს ამისო. ერთიც არ იყოს ზოგიერთი უმეცრებით თუ აპარტამენტებს ვაუბრობით, ამაო როდის რა იქნება. კარგი, შენ ეს არ გჯერა შვილო. შენ თუ გჯერა რომ შენც მოხდები. აი თვითონი თქვენთაგანი. თუ არ გჯერა. თუ მარტო სხვებს უყურებ, როგორი ხოცებიან, ზოგი ასე, ზოგი ისე და სხვა. შენთანაც მოვა ის, როგორც პეტრემ თქვა, ის ვინც არ გინდა მოვიდეს და გაგეყვას იქ, სადაც არ გინდა გაყვე. მონიყოს ხრჭენა იქ დილთა, ტირლით დაუსრულებელ. ჯოჯოხეთი ქვია სხვაგორად ამასახელი. კი, გაიარე ჭრიჭინასავი, წუთისოფელი, ხიხი ხახა და ბოლოს რას მეიღებ ნახალ მაგათ. ჭკვიანი ადამიანი ოდნავ მაინც ხვის შესწავლებზე სწავლობს ჭკუას და უგუნური ვერც ხების შესწავლაზე სწავლობს, ვერც საკუთარ განსაცდელებზე ჭკუას. მოდით გავაგრძელოთ, კიდევ რა მოვლენებია გადმოცემული ჰიმნოგრაფიით ამ დაუჯდომელში. რომობა რა მოხდება ანტიქრისტე?
შეიძრა ყოველი ქვეყანა და მოვიდეს და შეჭამოს ქვეყანა და სავსებამისი ქალაქი და შინა დამკვიდრებული მიშორის. რა კრიზისი, ჩიმშილობა, სიკვდილი, სხვანაირად წყურვილი იქნება, იმასია მინიშნება. მორთმულ ხნეს ზეთა კაცსა ენაი მათი. მახვილი ვითარტყია თუ საკუთარი ენა. ვითარც სამშვიდი, ტყუილი და არ სარწმუნოება, ანუ ურწმუნოება განძლიერდა ქვეყანასა. რამე თუ ბოროტთან მომართ გამოვიდეს და არასწნეს ღმერთი ჭეშმარიტი. მოველოდით ნათელსა, ანტიქრისტეს სახით და წყდიადი. განცის კროვნებასა და ბნელსა შინა ვალ. ერთს გპირდებოდა კაცობრიობას, სრულიად საწინააღმდეგო სურათი ჩამოწვა. ვინ მოსცეს, მოთქვავს ადამიანი იმ დროის. ვინ მოსცეს თავთა ჩვენთა წყალი და თვალთა ჩვენთა წყარო იცრემთა, ვინ გარდამოატინოს გარდამოსაქანელი წყალთანი თვალთა ჩვენთა, აქ ლაპარაკი არის სინანულზე, ლაპარაკია ესე იგი სულიწმიდის მათზე. ჩიპი და ხელები ამოვიღოთ. შთაინთქე. ალბათ. სახელსა შენს აი სად არის გამოსავალი? კი, ეს გასაგებია, ეს ჭირის დღეები დაგვიდგება, ესა თუ ის ნიშნებია. გამოსავალი სად არის? სახელსა შენსა დედუფალო თვალებს მიაყროს იმ დროინდელი კაცობრიობა ღვთისმშობელ მარიამს. უამრავი სასწაულები მოხდება დედამიწაზე. როგორც წმინდა მამები ომებ, თვალსაჩინოთაც კი ნახავენ არაერთი და ორი ადამიანი და არაჩუმად და არასიზმარში. ანგელოზთა გამოცხადებას, წმინდანების, ღვთისმშობელ მარიამის. მას სახელსა შენსა დედუფალო ხადი დღეთა ჭირისა ჩვენისა ჩვენი ჭირის დღეებში შენ მოგიხმობთო. მღვიმისაგან უქვეშისა იმ დროინდელი დედამიწა და ჩვენი ყოფა შედარებულია უღრმეს მღვიმეს. ჩვენ მძინავს გარნა გული ჩვენი მღვიძარიას, თაფლი დამოსვეც ბაგეთა შენთა. თაფლსა და გოლეულს არის ღვთისმშობლის ბაგე შედარებული. დამოსვეც რას ნიშნავს თაფლი? ლოცვები, რომელიც ჩვენთვის აღევლინება დღემუდამ მიურულებელად ღვთისმშობელ მარიამის მისი ძისა და ღმერთის წინაშე. თაფლი დამოსვეც მას ბაგეთა შენთა ცადაღმავალი ლოცვანი შენი ტილო დაახშულო და წყარო დაბეჭდულო. ასეთი ხატიც არსებობს და ჩვენთანაც არის მადლობა უფალს. მის ქალწულებაზეა მინიშნება ამ სახელდებაში ამ ხატისა. გვიწყაროე ბაგეთაგან შენთა წყალობანი უხვები და მიფყრენი ჩვენ მელნი მცირენი გამყელი ვენახთანი. მელი შედარებულია ანტიქრისტზე, მცირემელი ვინ არის? ყველა ის ადამიანი ხელისუფალი თუ სხვა, რომელიც მოუმზადებენ გზას ანტიქრისტეს მოსვლას. შეიფყარიო ეს მელიები, ჩვენს ვენახს რომ მოსდებია, შენს ვენახს, შენ წილხვეც საქართველოს რომ მოსდებია. იმიტომ რომ თქვენ იცით რომ ეკლესიაც ვენახი ერთ-ერთი სახეა და ვაზი ეკლესიისა, თავად ღვთისმშობელ მარიამისა, ქრისტე მაცხოვისა, ქრისტეს ერისა. ბიბლიურად. მას შეიფყარ მელი მცირენი განყვნელი ვენახთანი, აი დღეს რო ყვნენ ქრისტეს ვენახს. ღვთისმშობლის წილხვეც საქართველოს, რომელ დაასხა მარჯვენებან ძისა შენისა და ღვთისა ჩვენსა სამწყსოი ქრისტესი. დაარღვიენ ლოცვათა შენთა მიერ მისაფუძვლამდე ბჭენი ჯოჯოხეთისგან იოანე ოქროპირის განმარტებით ჯოჯოხეთის ბჭენი არიან ყველა ის ბოროტი ძალები, რომლებიც იბრძვიან ეკლესიის და ჭიშმარიტების წინააღმდეგ. აი ამას ევედრება რომ მისაფუძვლამდე დაარღვიენ ბჭენი ჯოჯოხეთისგან, ანუ წინააღმდეგი ეკლესიისა და ქრისტესი, რომელი გარე მოგადგან ჩვენ და შემაიძრებენ. რა ჩამოვთვალეთ, რა არ მოქმედებს უკვე ჩვენს თავზე. მინდა გკითხოთ. და მე გრძელდება ლოცვა საათს შესხოს რომ აღდგეს და მოვიდეს ღვთისმშობელი ქრისტეს სიყვარულისთვის ჩვენთან. როგორც აგიტყვით შესავალში, მინდა გაგაცნოთ ძალიან დამაფიქრებელი სიტყვა მიტროპოლიტ ლუკასი ზაპოროჟიელი მღვდელმთავრისა. ერთ-ერთ ქადაგებაში, როცა რუსეთ-უკრაინის ომი დაიწყო და ზაპოროჟიაში საშინელი დაბომბვები იყო და სხვა, მიმართავს იგი თავის სამწყსოს. ჩვენს მიწაზე, ანუ უკრაინისა, უფლის სამჟავრო აღესრულება. დღეს ეკლესია იხსენებს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატს ჯერჟავნაია, ანუ ხელმწიფებრივი, რომელიც უკავშირდებოდა რუსეთის ხელმწიფებრივ ძალაუფლებას, სამეფო ძალაუფლებას. უფალმა 100 წლის წინ გამოაჩინა ეს ხატი ხელმწიფებრივი, როგორც სასწაულთ მოქმედი, მაშინ როცა მიმდინარეობდა ძმათამკვლელი ომი. არა შემთხვევით გამოჩნდა, სწორედ ამ დროს გამოჩნდა. ყველაფერი რისი თქმაც მინდა დღეს ნათქვამია ამ ხატის კანონში. კერძოდ რა? აი მაგალითად, დაღუპვამ დაფარა მთელი შენი მიწა. იგულისხმება პირველ რიგში კილპეჩორის ლავრა, რომელიც ღვთისმშობლის წილხვედრი მესამე მხარი არის. დაფარა შენი მიწა, დიდმა წყდიადმა დაისადგურა აქ შენს ქალაქში, ვგოდებ შენს მიმართ უწმინდესო დედაო. კირილმა, ყნესამ და ცრემლებმა დაფარა ჩვენი სამშობლო. სისხლი მოედინება ჩვენი მიწის ნაოჭებში უკრაინისა. იღვრება ცრემლის დინარეები. რა ხდება? რატომ დაგვატყდა ეს უბედურება? მე მსურს შეგახსენოთ მრავალთაგან ერთი დეტალი.
თითქოს და წვრილმანი ამ საშინელი ომის დაწყებამდე. რა მოხდა მანამდე? ყურადღებით მოისმინეთ. არც თუ დიდი ხნის წინ უკრაინის თანამონაწილეობით ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ მიიღო რეზოლუცია, რომელიც ფაქტიურად უცხადებს ტერორს LGBT პროპაგანდის ყველა მოწინააღმდეგეს. ესე იგი, ვინც არის ამ მამათმავლების პროპაგანდას, ყველას ტერორს პირდება და იყო კიდეც ეს ტერორი ამ თვალსაზრისით იქ და გეი პარადის გაიმართა. აქაც იგივე მცდელობა ჰქონდათ, არ გამოვიდა. დადგება დრო, დიდი ხანი არ არის, ეს ხელისუფლება გააუქმებს ევროპის ზეწოლით მიღებულ კანონებს პარლამენტში. პირადად მათაც უთხარი მე ერთ მათგანს და ვამხილე. ეგრეთ წოდებული ანტიდისკრიმინაციული, რომელიც ხელს უწყობს LGBT პროპაგანდას საქართველოში, ჩვენს ახალგაზრდებში პირველ ყოვლისა და ასევე მარიხუანის ლეგალიზაციის კანონი. დადგება თუ ეს გაუქმდება, უკვე დაწყებულია ეს პროცესი. თუ ხდები თქვენ, აი რომ გამკაცდა ნარკოპოლიტიკა. ეს ადრეც უნდა გაეკეთებინათ, მაგრამ სულ ამ მყეფარი ძაღლების მოგერიებაში იყო და როდესაც მოიცლიდნენ, ალბათ ზოგიერთი იკითხავს. ყველას მოევლება თავის ადგილზე. ჩვენთან ბრძოლა ერთი მუჭა ქართველო ძალიან ადვილად ღმერთთან და ღვთისმშობელთან ყოველას შეუძლებელი და დიდი სისულელია და უგუნურება. ეს ასეც მოხდება. ესე იგი, რა მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა? რეზოლუცია მიიღეს და უკრაინის რადის, ანუ უმაღლეს საგანო ორგანოს ყოველმა დეპუტატმა თითოეულმა ხელი მოაწერა ამ დადგენილებას. მიიღო რა კენჭისყრაში მონაწილეობა. ეს სწორედ ის დეპუტატები არიან, ვინც ჩვენ ავირჩიეთ. ანუ ჩვენი ნება გამოხატეს თითქოს. და რატო იშება მათ გამო მთელი ქვეყანა, ახლა დაფიქრდით. სოდომამდე და გომორამდე ცხოვრობდნენ დედამიწაზე ადამიანები, ვისაც ბუნების კანონების საპირისპირო მიდრეკილებები ჰქონდათ. ანუ აი ეს სოდომური მიდრეკილებები. მაგრამ როდესაც ამ ქალაქებში ცოდვა ნორმად იქცა, ცალკეული შემთხვევები კი იყო, როცა ნორმად იქცა და კანონის ფარველობის ქვეშ მოექცა ისე როგორც უკრაინაში და ჩვენთანაც ცეცხლისა და გოგირდის წვიმა წამოვიდა მის მაცხოვრებლებზე. როცა ისრაელი ღალატობდა ღმერთს, ღმერთი სწორედ მაშინ მიუშვებდა ხოლმე ბარბაროსთა ტომებს, რომლებიც აცარიელებდნენ მის ქალაქებს და ჭავდნენ სოფლებს. ვინმეს გონია რომ კიევ-პეჩორის წმიდანები ზეციდან შვიდად გვიყურებენ რომ კიევში მართლმადიდებლობის აკმანში შვიდად ისეირნო სოდომიტებმა, ან ღვთის დედისთვის, ღვთისმშობელ მარიამისთვის სულ ერთია რომ მის წილხვერთ რა ადგილას გაჩნდებიან დედმამის ნაცვლად მშობელი ნომერი პირველი და მშობელი ნომერი მეორე. მე უკვე აღარ ვსაუბრობ სხვა გახსნილობებზე, რომლებიც ხდებოდა ჩვენს მიწაზე. ვიღაც იკითხავს, რა დააშავეს ადამიანმა, ვისაც ამასთან არავითარი შეხება არ ქონდა. თითქმის ყველა საახსეს ეკითხა. აი მოისმინეთ პასუხი მღვდელმთავრისა. მე ვუპასუხებ, დააშავეს თავისი გულგრილობით. ჩვენ ყველაფერს ვღებულობდით, ჩვენ ვიცინოდით, ჩვენ ვფიქრობდით, რაც უნდათ ისქნა. თავარია ჩვენ არაფერი დაგვიშავდეს. ეხლა თქვენ რა შეჭერდებათ ევროპაში გარყვნილ ადამიანს, აღარც სამშობლო, აღარც პატრიოტული, არც ღვთისმოშიშება, არც ცხონების სურვილი. ეს არის ბრბო ფარა, რომელიც შეგიძლია მართო, საიდანაც გადაჰკრავენ ევროპიდან, იქით წაიყვანენ. საერთოდ რა შეჭერდებათ ქართველები? მათ არც მალავენ, აი ერთ-ერთმა მაღალი თანამდებობის ევროპარლამენტარმა განაცხადა ასეთი რამ. მოусმინეთ ყურადღებით. ქართველებს სჭირდებათ ევროპა, მაგრამ ევროპასაც სჭირდება საქართველო. ქართველები კი არა, საქართველო სჭირდება. და ეს პირდაპირ უფრო გახსნილადაც თქვეს. ჩვენ დიახაც ხიბლავს თქვენი გეოპოლიტიკური მდებარეობა. ჩვენ ქართველები არ გვჭირდება. ეხლა დეპორტაცია მიდის, მაგალითად, ხომაც შემთხვევით ბოლო სტატისტიკა პოლონეთია რამდენი ქართველი გამოაწევეს. დანიიდან და ასე შემდეგ. იქ ქურდობის და მამაძაღლობის მე ძირითადში არაფერს არ აკეთებენ. იხწნებიან, ესეც სულდე რა გვინდა ჩვენ თავისუფალი მიმოსვლა გეკითხებით. 1,5 მილიონი გავიდა ამ პატარა ერიდან, რაღა დარჩა, ამით დარჩა ადგილზე ყრიან და ათახსირებენ. და რითი არ გვემუქრებიან საიდან? ესე იგი რა პატრიოტიზმი მოკლეს, თქვენში ვერ ხვდებით რა ხდება? სარწმუნოება მოკლეს. ტრადიციებს ამუჩად გიგდებენ, მეფე დედოფლებს, სახელოას. თამარ მეფეს, დავით აღმაშენებელსაც, ვახტანგ გორგასალს და ასე შემდეგ. გაგათახსირეს, იმიტომ რომ თქვენ არაფერში არ ჭირდებით. მათ ჭირდებათ ეს გეოპოლიტიკური მდებარეობა და დიდი ენერგეტიკული რესურსებიც. შავ ზღვაშიც არის ნავთობის დიდი მარაგი. გინდათ მოგაგონოთ მამა გაბრიელის ერთ-ერთი წინასწარმეტყველება შავ ზღვაზე. ბოლო ჟამს დიდი ცეცხლოვანი აფეთქება იქნება შავ ზღვაზე. ხომ არ იცით შემთხვევით რას უკავშირდება? და ასე შემდეგ.
ჩვენ რატო გადავარჩით ამონს ერთ-ერთი აი LGBT პარადები რომ უნდათ რამდენიმე წელი გამართვა დიდი ზეწოლა იყო დასავლეთიდან ხელისუფლებაზე დიდი დაფინანსება და ქართველობამ რომ ამის საშუალება არ მისცა ვენაცვალე ამ ქართველებს აი სწორედ იგი იყო ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რომ ღმერთმა არ დაუშვა ეს უბედურება ჩვენს მიწაზე ღმერთმა არც არასდროს არ აქნას ეს თუ მაინც და მაინც ვერ ეთხოვებიან ამ ცოდვას ჩაძვრენ თავიანთ ვირთხის სვაროებში მამათმავლები და ლესბიანკები გულახდილად გეტყვით როგორც ხვდები და ნუ მეტყვით ეხლა რომ მამა ვიცით რა არაეთიკურად საუბრობთ რა დროს ეთიკა შვილო ერი იღუპება იხსნება და ქვეყანა თვალსა და ხელშუას გვეცლება აი რომ დაუშვეს უკრაინელებმა ეს გულგრილობა ხიხი ხახა იცინოდნენ და ასე შემდეგ აი იმიტომ მოხდა ერთ-ერთი მიზეზი უკრაინაში ეს დიდი განსასწრელი მაგრამ ეს ასე არ ხდება რომ ჩვენ რა დავაშავეთ ჩვენთან რა ხდება ეს ასე არ ხდება სინამდვილეში ვინც ღმერთთან არა ის მის წინააღმდეგაა არა მხოლოდ მზიამოდის კეთილებსა და ბოროტებზე არამედ ღმერთის რისხვის წვიმაც მოდის ერთზეც და მეორეზეც ვიღაცას ის წმენს ეს განსასწრელი მაგალითად რუსეთ-უკრაინის ვიღაცას ის წმენს განსასწრელებს სინანულში აგდებს ვიღაცას კი ჟის საკუთარი ცოდვების გამო ყველა ფიქრობს როდესაც დამთავრდება ეს ომი ფიქრობ მალი არა პასუხობს მღვდელმთავარი იმიტომ რომ არ ჩანს სინანული იმიტომ რომ მაშინ როცა ჩვენი მღვდლებიშვილები იხოცებიან ფრონტზე სამშობლოს დასავლთ უკრაინისთან ამბობს ის მათი მამების ტაძრებს იტაცებენ არაადამიანები რომლებიც ანაწევრებენ ჩვენს ეკლესიას ტაძრები თითქმის სულ წაართვეს მართლმადიდებლებს და უკრაინელებმა და ვითომ მართლმადიდებლებმა დაიპყრეს ხვალ დრო მოვა კათოლიკობას მიიღებენ ესენი იცოდეთ ეს გეგმაც არსებობს საერთო მასონურ გეგმებში და საბოლოოდ მithქვამთ თავად მათი ერთ-ერთი მთავარი იგორ ბერკუტი პირდაპირ გეგმას თავაზობს რომ აქ იყო ხაზარების ებრაელთა სამეფო არადროს რუსეთი უკრაინა არ ყოფილა ჩვენ უნდა დავებრუნოთ ჩვენი მამაპაპის მიწები აქ უნდა იყოს ახალი იერუსალიმი სახელით შეურჩიეს უკვე აი რატო ხდება ეს ყველაფერი იმიტომ რომ ჩვენს ქალაქებში იმის ნაცვლად რომ ესე იგი ჩვენ გვართვევენ ეკლესიაზე ჩვენი შვილები მიდიან და იცავენ სამშობლოს და როცა ეს საბოლოოდ მოხდება ჯვრის გაშავება ჯვრის ჩამორდა მხოლოდ ნიშია ნიშსასწავლე მინიშნებებია მე მოხდება საშინელი განსასწრელის კიეველების და გარეშემო მაცხოვრებელთა თავზე როცა გადმოხეთქავს დინარე და დიდი მსხვერპლი იქნება იმიტომ რომ ჩვენს ქალაქებში იმის ნაცვლად რომ ხურვალედ ილოცენ აკრავენ პლაკატებს საშინელი გინებით ამიტომ არც ჩვენთან არ არის ნაკლები შეიძლება უარესიც ხდება საჭმელში ჩაფურთხებისკენ მოუწოდებენ და არ ვიტყვი რა სიცხვილი ამის გამეორება ესე იგი ჩვენი წინაპრები რაღაც ბორგავენ საფლავში რომ მათი შთამომავლები ამ დონემდე დაეცემოდნენ და უღმერთონი შეიქმნებოდნენ ამიტომ არ უნდა გაგიკვირდეთ რომ ისინი ინგრევა ბომბებით ჩვენი ქალაქები აბა სხვაგვარად როგორ იქნება იქ სადაც ლეშია ნათქვამია სახარებაში იკრიბებიან ორბები სვავები არის მხოლოდ ერთი საშუალება გავაჩეროთ ომი რომელი დაიძაბა ყველა მიმართოთ ღმერთს ვაჩვენოთ სინანული მაგრამ როგორ ჩანს ადამიანები ამაზე არ ფიქრობენ და კვლავ მოყავს ციტატა ღვთისმშობლის ან დაუჯდობლიდან ხელმწიფებრივი რისხვის მსაჯულება დადგება ადამიანთა სიხარული დაიკარგება ყველა ტირის და მოთქვამს და შეხაღადებს ჰოი უფლის מחვილო აპოკალიფსიდან არის ეს სიტყვები ნახსენები ჰოი უფლის מחვილო როდემდე არ დამშვიდები გაჩერდი და შეგვიწყალე წერია ჩაეგე ქარქაში აი სად არის გამოსავალი იქნება სინანული შეიწყალებს მათაც და სხვათაც არ იქნება და არ შეიწყალებს გინდათ აი ამისი საილუსტრაციო მაგალითი მოგიყვანოთ იონას ცხოვრებიდან როდესაც ღმერთი გამოეცხადა და უთხრა რომ ამადამ ქალაქში წახვალ და სინანულს იქადაგებ წინაღუდგა ღვთისნებას ეურჩა არ შეეპუა ადგა და ჩაჯდა ხომალდში ბილეთი იყიდა და მის სურას ხმელთაშუა ზღვაზე რომ გაიქცეს თითქოს ღმერთის ნებიდან და ღმერთი ხმელთაშუა ზღვასაც დაახურებს ამერიკასაც და ნებისმიერ კუნძულს დედამიწის კუნძულს შუა ზღვაში როცა მშვიდი იყო და არაფერ ნიშნებს არ აჩენდა უნდა აღელვებული იყო მოულოდნელად გამოუთქმელი ქარიშხალი ატყდა იღუპებოდნენ გადაღლილი ამდენი სირბით და ნერვიულობით გემბანში ეძინა იონას ღრმად ყველა დანარჩენები ცდილობდნენ ხომალდის ანუ თავის გადარჩენას
ყველა თავის ღმერთს კეთთაგვანისებლები ევედრებოდნენ, მაგრამ არ შეისმენდნენ მათი ღმერთები. და ბოლოს თქვენ მოაგონდათ, რომ არის ვიღაც ერთი იონა, იუდეველი, რომელიც გემბაშია, გააღვიძეს და ადექი რა დროს დილია ვიღუპებით, ილოცე შენი ღმერთის მიმართულ. და როდესაც უცხრეს რა ხდებოდა, მაშინ იონა მოთხრა, ამიღეთ და ზღვაში გადამაგდეთ. თავდაპირველად შეიცხადეს, მაგრამ რა დაინახეს უკვე, გამოსავალიც არ არის, გადაწყვეტეს გადაეგდოთ ზღვაში, ადრე და გადააგდეს. როგორც კი გადააგდეს, ვეშაპის ხახაში მოყვა. იმ ვეშაპმა გამოცურა ნაპირზე. სწორედ იქ, წარმოიდგინეთ თქვენ, სწორედ იქ, სადაც ფეხი შეადგა გემბა, ანუ ურჩობა საიდანაც დაიწყო, იქ დაამთავრებინა მას უფალმა. და ამოაგდო 3 დღე და ღამე იყო ვეშაპის მუცელში. ეს მოხდა ისტორიულად, მეორე მხრივ ეს იყო ალეგორია მინიშნება. იესო ქრისტე რომ ნევს სიკვდილს მიიღებდა 3 დღე და ღამე მიწის წიაღში სამარეში აკლდამაში იქნებოდა და მესამე დღეს ამოანთქებდა, ანუ აღდგებოდა მკვდრეთით. ყოველივე ამის შემდგომ ჩავარდა რა იონა სინანულში, წავიდა და ნინევიაში იქადაგა სინანული და ისეთი გულით იქადაგა მთელი არსებით. სინანულში ჩააგდო არათუ მოსახლეობა, არამედ თვით მეფე, რომელიც პორფირს იგლებს და სამეფოს თმებს იწეცდა, ნაცარს იყრიდა. და არათუ მხოლოდ ნინეველებმა მეფით ინანეს, არამედ პირუტყვიც კი ამარხულეს. სინანულის სიმღერებში არც წყალი დაუდგეს და არც საჭმელი დაუყარეს. ამისთვის აღარ ეცალათ ისეთ სინანული დაუფლებოდათ. რაც შეეხება იონას, არ გაინტერესებთ რა მოხდა? მერმე მთის ვერზე ავიდა და გადმოყურებდა, იქადაგა ავიდა, ისვენებს და უყურებს ქალაქს რა დაემართება სინანულის გადაგების შემდგომ. მზე შეებრალა თავისი წინასწარმეტყველი, მართალი აქამდე ურჩი, მაგრამ ახლა მონანული და გულს მოდგინე, მოშურნე. და აყირო, ანუ გოგრა ამოუყვანა ბრტყელი ფოთლებით და დაფარა და შვება იგრძნო, ზიზგულზე იწვა და გრილში მოექცა, სიგრილეში. უყურებს ქალაქ დილიდან ღამემდე, არაფერი არ ხდებოდა. ბუნებით ეთყობა მოჯანყე იყო თვითონ ეს ადამიანი. ღმერთს აუჯანყდა ისე. შენ რომ მითხარიო, რომ დავაქცევ ამ ქალაქსო, რატომ არ აქცევო? შემარცხვინეო ნინეველების თვალში. და რაღაცა დავაქციო, საყვარელო, როცა უკვე შეინანეს. ნამდვილი შედეგი ეს უნდა ყოფილიყო შენი ქადაგების და წინასწარმეტყველების, რომ შეენანათო. და აი ამ საუბარში იყვნენ და გოგრა გახმობა იწყო და გახმა საღამოთი. და ესე იგი იონა მამაზეც უსაყვედურა ღმერთს, რომ აიტო გაახმეო. შენ დაგენანა ატირო გოგრა. და არ გენანება 100,000 ადამიანი, რომელიც შეიძლება დაღუპულიყო თუ არ შეინანებდნენ. თვალსაჩინოდ არის იონას მაგალითზე ნაჩვენები, რომ ღმერთს წარწმედა და დაღუპვა კი არ უნდა, სინანულს ელოდება ჩვენგან. არა და არა, დღევანდელ გაუყუღმართებულ, გაუღმერთუებულ, გარყვნილ და გათახსირებულ ადამიანს არ უნდა სინანული. უნდა თუნდაც წუმპეში იყოს როგორც შეჩეულია. სასუსნავ საჭმელებს, კარგი გადაცემებს, პორნო ფილმებს, კლუბებში დროს ტარებას, გოდაურით, მიეთი მოეთი. ეს ყველაფერი უნდა. თან უნდა ბაბაც, ყველიც უნდა, ბაბაც უნდა. აქ სიამით და განსხვავებით იცხოვროს, მაგრამ ეს იცის, თუმცა არ უტყდება თავის თავს, სადაც გულის სიღრმეში ახსოვს, რომ ისიც მოკვდავია. ხოლო თუ გარდაიცვლება, თან ნახე რომ ხოლო თუ გარდაიცვლება, 64-ში იყოს და რა თქმა უნდა, ღვთისმშობლის სიხვედრია საქართველოს, ღვთისმშობლის წიაღში უნდა მოხდეს ყველაზე უფრო ახლოს. გესმით, როგორ აზროვნებს თანამედროვე მერკანტილური, პრაგმატული, ეგრეთ წოდებული ეკლესიური, მართლმადიდებელი, აღსარებელი, მასე არის რამდენი ტიტულები არა. და ლოცვა, ყველაზე მთავარი არა გაქვს, სინანული, რომელსაც ყველას უსურვებ. და ბოლოს მინდა შეგახსენოთ წმინდა მოწამე ხარალამპეს ცხოვრებიდან. ჩვენ რომ სამშობლო არ გვიყვარს, საკუთარი ერიშვილები არ გვიყვარს, ერთმანეთს უფურთხებს სახეში, ვესვით მაშხალებს და ასე შემდეგ. ნახეთ რა მოხდა წმინდა ხარალამპესთან. ეს ცხოვრობდა მაშინ, როცა ადრულ შუა საუკუნეებში, როცა დევნა იყო ჩვენი სარწმუნოებისა, შეიპყრეს სხვებთან ერთად მრავალფერად და მრავალგვარად დიდი ხნის განმავლობაში აწამებდნენ ხარალამპეს. მაგრამ ღმერთს უარი ვერ ათქვეინეს. და ბოლოს დაიღალნენ, წარმოიდგინეთ, ჯალათები მისი ტანჯვით, გადაწყვიტეს თავი მოეკვეთა. და აი წაიყვანეს აღსასრულებლად თავისი ჩანაფიქრისა. უკანასკნელ ითხოვა ლოცვის მცირედი დრო, მუხლი მოიდრიგა და ღმერთს
შეევედრა მომიხსენე მეუფალო ოდეს მოხვიდე სუფევითა შენი. ესე იგი ამ ხელა მოწამეა წმინდანი და ავაზაკის სიტყვებით შეევედრა უფალს. მომიხსენეო ცოდვილი, შენ როცა მოხვალ დიდებით განშად ცხოველთა და მკვდართან. და როცა ლოცულობდა, ლოცვა არ ქონდა დასრულებული ხელაპყრობით, ნახა რომ რუბელთა ზედა უფალი ჩვენი იესო ქრისტე ენით გამოუთქმელ დიდებაშია და სიყვარულით გადმოსახებს ღრუბლით გამო. მოვეჩენდა მეგობარო ჩემო, მეგობარო, ითხოვე რაც გსურს და ყოველივეს მიიღებ ჩემგან. მას შეეძლო სასუფეველი ეთხოვა, მარჯვენით ყოფნა მაცხოვრეთ, ბოლოს და ბოლოს მოწამეა ყველაზე მაღალი მცნება აღასვლა ქრისტესავე სწავლებით, სულითვისი დასდვა, ესე იგი მოყვასისა და ქრისტესთვის. მაგრამ ნახეთ რა ითხოვა. ეს ხდება აგონიაში, სიკვდილისინ. არ დაგავიწყდეთ საყვარელო, როგორ უყვარდა საკუთარი სამშობლო, საბერძნეთი და როგორ უყვარდა თავისი ერისშვილები. აქ ძალაუნებურად პავლე მოციქული მოგაგონდება, რომ თავი ამ მოციქულების უწვერვალესია. როგორც ოქროპირი ამბობს ხშირად გვიტყობს, ისეთი როგორც პავლე იყო, აღარ იქნება ქრისტეს დიდებით დაბრუნება, რა წმინდანი უნდა იყოს. ასეთი და ეს დიდი წმინდანი რას ევედრება უფალ დე მე შენი მოციქული წარწყვიდე ჯოჯოხეთში და ჩემი ერისშვილები ისრაელელები აცხონ როგორ უყვარდა. დღეს როგორ ზრუნთ ქართველებს ერთმანეთი. ვერაუტანიან. აი ამიტომ შემოაგდეს მანამდის პლურალიზმი, მრავალპარტიული, რატომ გახლით შედა გაანაწილეს და დაუპირისპირეს ერთმანეთს. გახლით შედა იპატონეს ცნობილი ფრაზა ყველა დამხრობლის. დღეს ის ძალაში არის საქართველოში. პარტიული ნიშნით, ამა თუ მკუთვნილ ლებებით მიეთით მოეთით, ქართველი არის დახლეჩილი, დანაწევრებული, დაპირისპირებული და ძალად დაკარგული აქედან გამომდინარე. პატრიარქმა კი უпроსტოდ უფალმა როგორ მოვიწოდა პატრიარქის მიერ. ქართველო, ერთად ღვთისაკენ, არანაირი პარტიები, აი გაერთიანდით ღვთის ეკლესიაში. თავისთავად ეკლესიას და წმინდა ევქარისტიას არის გამაერთიანებელი საიდუმლოება მისი მრევლისა. მხოლოდ ეკლესიას ძალუც და სახელმწიფება და მადლი ღვთისაგან გაერთიანოს ჩვენიერი, როგორც ათეული საუკუნის განმავლობაში იქმნოდა ჩვენი წმინდა ეკლესია, უძველესი ეკლესია იბერიისა. და სადაც ქრისტიანობა 20 საუკუნის წინათ იქადაგა თავად ანდრია მოციქულმა, პირველმა ვინც მოაქცია ქრისტიანობას და გამოატანა აწურის ღვთისმშობელი, რითაც თავადად მოილოცა და აკურთხა ჩვენი მიწა, მრავალჭირნახული. პატრიოტიზმზე ხომ საერთოდ ეცინებათ. ჩვენა ვარ ჩამორჩენილები, კონსერვატორები, ესენი პროგრესულობა რაში მჭირდება, რა გამოდის საბოლოოდ პროგრესულობა გაანალიზება. თუ მამა თმავალი არ ახარ, ამ ყოველ შემთხვევაში სიმპათიები არ აქვს, ლესბოსელი, ტრანსგენდერი, ფულის მოყვარული, სამშობლოს გამყიდველი აგენტი, გავლენის აგენტი, მოღალატე და ასე შემდეგ, ტერი საბოლოოდ. ესე იგი შენ ახარ გოიმი, ჩამორჩენილი ქართველი. მე ჩემი გოიმობა მირჩევნია შენს პროგრესულობას, ევროპულს. მიმიფურთხებია მე ქართველი მართლმადიდებელი, შენი ანტიქრისტიანული ევროპისთვის, რომელიც ერთ დროს იყო ქრისტიანული, დღეს არის ანტიქრისტიანული კავშირი. რაც მისი საქმეებიდანაც ჩანს, ხენაყოფით იცნობა როგორც უფალი ამბობს. მოდი თავი ვანებოთ ამ საცოდავებს და მივუბრუნდეთ ჩვენი ერისშვილებს და წმინდა ხარალამპეს მივაპყროთ ყური, როგორც ხორციელი ესრეთ გონებისა. რას თქობა უფალს? ესე იგი თხოვე რაც გსურს და აღგისრულებ და რა ითხოვა მან? უფალო, გამოუთქმელია შენი ეს კეთილის ყოფილობა, ღირსი რომ გამხადე შენი დიდება მეხილა. ანუ ჩემთვის ესეც საკმარისია, ესეც დიდი რამ არის რომ შენი დიდება ვიხილეო. მაგრამ ღმერთო ჩემო, თუ კი სათნო ეყოფა შენ წმინდანებას, ანუ მოსაწონი თუ გახდება შენი წმინდანებისთვის, დიდება ეც სახელსა შენსა, ეგრეთ ჩემს სამშობლოში, სადაც დავიბადე და სადაც ჩემი ძვლები განისვენებენ მომავალში, რადგან მოწამეობის პირას არის. აი ეს მოიხსენეო ჩემი სამშობლო. დანუ იქნება სიტყვა, კერძოდ რა ითხოვა კიდევ? დანუ იქნება სიტყვა, ნურს გამხსნელი ქარი, დე მარადიული მშვიდობას უფევდეს და ყოველთა ნაყოფთა სიუხვე იყოს. დე ჩემი თანამემამულეების გულებში სუფევდეს სიყვარული წესრიგისა და ღვთისმოსაობისადმი. დე თითქო აი იგივე თვითხოვდი, მე ვინა ვარ, შევედავ ხარალამპეს. იგივე სჭირდება დღეს საქართველოს და ქართველებს.
წესრიგი და ღვთისმოსავლებიდან და ცხონებისათვის მოშურნეობა გამეფდეს. უფალო, შენ უწყი ადამიანური სისუსტეები, მიუტევენ მათ შეცოდებანი მათნი, მადლი შენი გარდამოუვლინე ყოველთა, დე გადიდონ შენ მხოლოდ ჭეშმარიტი ღმერთი, ყოველთა სიკეთეთა მომცემელი. ამენ. ზედმიწევნი თქვენთან ერთად იგივე შევთხოვდი თავად წმინდა მოწამე ხარალამბეს და მის მიერ უფალ ღმერთს. აი ეს ყველაფერი მოანიჭოს ჩვენს ერთს და მიუღწევთ სოდვები. მქონდა სიხარული, როდესაც 2004 წელს ათონის თაზე ჩვენ სულიერ შვილებთან ერთად მათი მიწვევით გავემგზავრე ათონის მთაზე, ვიდრე შევიდოდი თითქმის ყველა ცნობილი სიწმინდე მოვილოცეთ საბერძნეთისა და მათ შორის ვიყავით ერთ-ერთ მონასტერში, სადაც მამა არქიმანდრიტი დიონისია, რომელიც სხვა შორის ჯვრის მონასტერში იერუსალიმში მოღვაწეობდა და ქართველებისადმი სიმპათიისა და სიყვარულის გამო გამოაძევეს ბერძნებმა იქიდან. წარმოიდგინეთ თქვენ. და მე ჩამოვიდა საბერძნეთში და აქაც ავიწროებდნენ და ერთ-ერთი მთიანი მონასტერია პატარა დედების, ერთი ხამე დავრჩით იქ ვიყავი და უამრავი სიწმინდე იყო და მათ შორის იყო წმინდა ნაწილი წმინდა მოწამე ხარალამბესი და ბილოციან მისი ნაწილის წინაშე და კლავ ერთხელ განვაახლებ ამ ლოცვას და შევთხოვ რომ ღვთისმშობელ მარიამთან ერთად მეოხი გაუხდეს ჩვენს ერს და ჩვენს ქვეყანას, რომელსაც უფრო მეტად უჭირს ვიტყოდი ვიდრე საბერძნეთს. რაითა ერთობით როგორც იქ ესევია სრულიად დედამიწაზე ვადიდებდეთ მამასა და ძესა და წმინდა სასულსა აზ და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამენ.